მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა მოგილოცავთ დამდეგ ახალ წელს. გისურვებთ ყოველივე კარგს, წარმატებულ წელიწადს, როგორც თქვენთვის, ისევე ჩვენი სამშობლოსთვის. მე მოხარული ვიქნები თუ დამდეგ წელს ჩვენი სამშობლო გაერთიანდება. მე შეიარაღებული ძალების თადარიგის ოფიცერი დავით ნემსაძე ვარ, ჩვენი სტუმარი არმიის თადარიგის კაპიტანი უჩა გუგუჩია. 2008 წლის ომის მონაწილე. პირველ რიგში მინდა მადლობა მოუხადო თქვენს ტელევიზიას, რომელიც თავის პირველ ნაბიჯებს დგამს საზოგადოებრივ საწყისებზე და აქვს ამბიცია მიაწოდოს საზოგადოებას სიმართლე და არაფერი სიმართლის მეტი. ზუსტად ამ ფორმატში აღმოჩნდით ჩვენ დღეს ამ სტუდიაში, რათა საზოგადოებას უთხრათ ის სიმართლე, რომელსაც დღეს არც ერთი ტელევიზია საინფორმაციო ომის პირობებში არ აშუქებს. არ შეიძლება ერმა იცხოვროს გამუდმებული ნაყროვანებით, არ შეიძლება ერი გადაყვეს მუცელს. სიმაზღრის სინდრომმა არ უნდა ჩაითრიოს ქვეყნის უსაფრთხოება, რომელიც ვალდებულია იდგეს ჩვენი საზოგადოების სადარაჯოზე. გამარჯობათ ბატონო უჩა. გამარჯობთ. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ახალი წელი. შუბა ახალი წელი ყველა ღირსეულ მამულიშვილს. ასევე ამ ტელევიზიას მინდა ქართული აზრის დამფუძნებლებს დაფუძნებისთვის დიდი მადლობა მოუხადო და ზარმატებებს გისურვებთ ჩვენ საქმიანობაში. მე მინდა მყურებელს უთხრა, რომ ის ავანტიურა, რომელიც 2008 წლის ომის დროს ქართველმა ერმა ომის სახით მიიღო, თავის შედეგებს მიუხედავად მრავალი წლის შემდეგ ისევ ნათლად აჩენს. ქვეყანაში არ დამდგარა 2008 წლის ომის გამოძიების შედეგი. მეცაც ვიტყვი, არავინ არ არის ამ ფაქტით დაინტერესებული. რაც რა თქმა უნდა არის ცინიზმი ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობისთვის და ფრაგმენტულად ჟღერდება საზოგადოებაში ის მასიური ღალატი, რომელიც უმრავლეს შემთხვევაში გმირობად გასაღდა. დღევანდელი ჩემი სტუმარი სულ რამოდენიმე დღის ჩამოსულია საფრანგეთიდან, სადაც მას პოლიტიკური თავშესაფარი ჰქონდა მოთხოვნილი, რომლის საქმეც საფრანგეთში ჯერ კიდევ დამთავრებული არ არის. ამას თავად მოგიყვებათ, მაგრამ უმთავრესი მოტივი მისი სამშობლოში დაბრუნებისა არის ის, რომ დღეს თავდაცვის სამინისტროში ჩაბუდებულ ანტისახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანებს შეახსენოს თავისი თავი. თუ მოსავალი არ იქნა საჯიშე სიმინდით დათესილი, ის არც პირველ წელს და არც მეორე წელს სათანადო შედეგს არ მოიტანს. ამიტომ თუ ჩვენ წლის დასაწყისშივე არ ვიზრუნებთ იმ შედეგისთვის, რაც წლის ბოლოს უნდა მივიღოთ, თუ შემდეგ ამას არ მოყვა სათანადო რეაგირებები, თუ სამოქალაქო სექტორი სათანადოდ არ ჩადგა საქმის ყურში, ნუ დაგწყდება გული, თუ რატო არის საზოგადოება შემდეგ ინდიფერენტული. ბატონო უჩა, ძალიან გვაინტერესებს იმ საომარი მოვლენების ნაწილი, რომელშიც თქვენ მონაწილეობდით და მე დავიწყებ იქედან. აი, თქვენ სად მსახურობდით, თუ შეიძლება საზოგადოებას უთხრათ, რა მოხდა საომარი სიტუაციის იმ ეპიზოდში, როცა სენაკის ბაზა გავიდა და ერგნეთში შევიდა. აი, აქედან რო დავიწყოთ ყველაფერი. დავიწყოთ, ერთი ველაპარაკი ფაქტები და არგუმენტები და დანარჩენმა საზოგადოებამ განსაჯოს. დიდი ხანია ამის თქმა მინდა ფართოდ. მე ერთხელ ველაპარაკი ჰქონდა მოწვევა მეცხრე არხის ეთერში, ხო და მან ჩაიწერეს ეს მასალა. Ну, თუმცა ერთი სამწუთიანი მონაკვეთი გაუშვეს მარტო დანარჩენი. მაგ დისკის ასავალი და სავალი არ ვიცი. მე ახლა მოგიყვებით, თუ როგორ ვითარდებოდა იმ დღეებში აგვისტოს დროს ეს მოვლენები. Ну, საღამო იყო ასე 6 საათი 7 აგვისტო. გამოცხადდა ანგაში. Ну, აზარმული ვითარება. Ну, ავიღეთ ყველა, როგორც ყოველთვის შეერაგებაში ავიღეთ იარაღები, შევიარაღდით. ველოდებით შემდგომ გადაწყვეტილებას და მითითებებს. Ну, მე არ მქონდა ხა იმის ფუფუნება, ზედმეტ ეგზემით თათბირთებზე დავსწრებოდი.
არ ვიყავი შესაბამისი რამდენობაზე და ამის ინფორმაცია მეტაურისგან არ მიმიღია მე რა ხდებოდა. უბრალოდ კაზარმული რო გამოცხადდა ვიმოქმედე წესდების მიხედვით. დილას ასმი საღამოს რა უკვე 6 საათი იქნებოდა ასე გადავედით უკვე ვითხრეს უნდა გავსულიყავით გორის მიმართულებით და დანარჩენს იქ მეურებდით ბრძანებას. მოგვაწყვეს პლაზზე, მაგრამ აქ ისე აღსანიშნავი რომ მოგვაწყვეს მარტო ცალკეული ასეულები, საშტაბო ასეულები. და ამ საშტაბო ასეულებს მეთაურად დაუნიშნეს დღევანდელი ბრძანისის მეთაური ელგუჯა ბებინიძე. მაშინ იყო მაიორი. ეშენ დაზვერვის კურსებიც ახალი დამთავრებული იყო ბრიგადაში. მოწვეული იყვნენ ინსტრუქტორები ისრაელიდან. დაზვერვის კურსი ჰქონდა გავლილი. მას ექნებოდა საღამოს 8 საათი. გავედით ბრიგადიდან საშტაბო ასეულები გორის მიმართულებით. იმ საღამოს დაბანაგდით გორში. ატმების ბაღები იყო მან და მეორე დილა რო გათენდა ასე 6 საათისთვის ჩატარდა თათბირი. მე მან დავინახე აკადემიის ოფიცრები, მაშინ აკადემიას ხელმძღვანელობდა დარია ლონდარიძე, დღევანდელი პარლამენტის წევრი. და მისი სიქვისლიც უკაცრავად საუბარ შეგაწყვეტებ, დღევანდელი გვარდიის სარდალია. ხო, ეს ვიცი, მაგ პიროვნებას ვიცნობ. რომელიც არჩევნებს აყალბებდა 2008 წელს ერაყში ვასიტის პროვინციაში, ესეც მინდა რომ აყურებელმა იცოდეს. და ეს ის ადამიანია, სადაც ახლედიანი დაინიშნა მის მოადგილედ ყოფილი ზონდერი, რომელსაც არქანი აყავს ნაძამები. უბრალოდ ეს პატარა გაშლისთვის. გააგრძელეთ ბატონო. ამის შესახებ მე არავითარი ინფორმაცია არ მაქვს. დანარჩენს რაც ხდებოდა, იმას მოგახსენებთ. დიახ, ბრძანეთ. დილი ჩატარდა თათბირი. მაშინ მე ვნახე 53 ბატალიონის მეთაური ჭედია, ცხონებული ჩემი მაგარი ძმა კაცი ახლობელი. უფროს კურზე იყო მაგი და კაი ურთიერთობა მქონდა, მაგი დამხდა აკადემიაში და ამი მიხსნინდა თავიდა რომ მე ვეტი ახალი ვიყავი რა ხდებოდა როგორ და ტოქსი მაგარი ძმა იყო. კაი ვაჟკაცი, მეომარი. ათოში იყოს მისი სული. და მე შევხვდი ამ პიროვნებას, ველაპარაკე და მითხრა უჩაო ჩვენ შევდივართო პირველი ერნეთის მხრიდანო. ხო და ჩვენთან შეთანხმებით მოქმედებთო ჩვენ გუჯასთან მაქონე ბიბინიძესთან კავშირიო და ეს ბრიგადები შეთავსებული 53 ბატალიონის ბრიგადის საშტაბო ასეულები რა შეგვათავსეს რა. შევიდა გავიდა გელა ჭედია თავისი ბატალიონი ცოტა ადრე და მივყევი ჩვენ საშტაბო ასეულები, რომელსაც მეთაურია ბიბინიძე და საშტაბო ასეულის მეთაური იყო ჩემი უშუალო ანტონ ქუთათელაძე. დავიწყეთ შესვლა იმნეთის მართულებით. მიდიოდით გზაში, გაშლილები როგორც წესი და რეგია, ეს ანტო სტანდარტი, ასე თქვა გვერდზე გზის გვერდებზე ათეულები და გაშლილად და მეთაური წინ ასე თქვა შევედით უკვე ერნეთის ტერიტორიაზე და ზემოდან თავს დაყვებოდა სუ რომელიც ბომბავდა ცხინვალს, ვრუნდებოდა უკან და ერთი და იგივე იყო ეს. ნუ ორი დადიოდა და ერთმანეთს ვლიდნენ რა. ერთი წამოვიდოდა, მეორე ბომბავდა რა. და ეს ჩვენ მოყვებოდა თელი გზა ზემოდან. მოწინააღმდეგის მოიერიშე თვითფრინავი. ჩვენ არ ვიცოდით ჯერ ეს ვინ იყო, არც მოწინააღმდეგე რაც მეთაურმა იცოდა, გეტყვით. ამას რატომ ლაპარაკობ? არის არ ქონდა ჩვენ ეს ვინ იყო. რა ხედავდით რომ უბაგუნებდა ცხინვალს და ჩვენი ვარაუდით ახლა ფიქრობდით რახან ცხინვალს ბომბავს ჩვენებია თორემ ჩვენ არ გქონდა ინფორმაცია სინამდვილეში ვინ იყო. თურმე აღმოჩნდა რუსების მოიერიშეები. გადაგვიფრინეს და მე მეკვირს რომ მივდიოდით სანამ გზაში იქ რატომ თუ ჩვენი განადგურება უნდა და ასე მაშინ რატო არ მოგიღეს ბოლო. ყველა შეეძლოთ. ჩვენ არ გქონდათ მაგი ჩამოსაგდები არავითარი
საშუალება მქონდა ეს მამათი ვითომ ხარისებიო და მე მაგის ვერაფერი ვერ ნახე კარგი მან შესვლა და გვეთ შაიხშო კავშირი დავკარგეთ ბატალიონის მეთაურთან კავშირი 53-ის ხონებულ ჭედიასთან ხარისი შაიხშო და დავით დაიწყო ბრძოლის მართვა ტელეფონებით რა ვიცი ეს შეიძლება კომენტარს გავაკეთებ, ვინც იცის როგორ წარმოებს საბრძოლო მოქმედებები და რას ნიშნავს საომარი მოქმედების დროს კავშირის უზრუნველყოფა, მან იცის რა აღირებულია საინფორმაციო მართვა ომის დროს. და ნუ ეყობა ეს არანაირ კომენტარს არ უძლებს საომარი პროცესის წარმოება ტელეფონებით. ასე ეტყობა მხოლოდ ომის სააკაშვილისეულად იყო. შესვლა უკვე ერნეთის ტერიტორიაზე და უცებ შეხვდა მან ბატალიონის მეთაური დღევანდელი გელხაური ლერი, რომელსაც შემიძლია დავახასიათო როგორც გმირად, თუ ვინმე ეკუთვნოდა გმირობა და გენერალობა, ეგ კაცი უნდა ყოფილიყო. მაგის დამსახურებით არის ბრიგადები დღეს გადარჩენილი და შეერაღებული ძალები. ამას ყველა აღიარებს და გარწმუნებული ვარ ის ისეთები აღიარებენ, რომელსაც ამის აღიარებას არ ცოს. უბრალოდ რომ აღიარონ სხვა გზა არ აქვს. და ყველა ამის რომ ეს კაცი არის ასეთი, მაგრამ დღესაც ბატალიონის მეთაურია, როგორც ხდები, როგორც ვიცი. სატანკოს მეთაური იყო ომის დროს, მე ვიცი. შენ რაბედი ეცია ვერ გეტყვი. ეხლა ეხლაც მეთაურია, მე მგონი სატანკოშია, მაგრამ არ გაუშვია ზემოთ და ნუ გადამწვარი იყო ენდეთი. კიდა ყველაფერს, აიქ მაღაზიები რაღაცები სულ იწოდა რა ყველაფერი აქეთ. მე დავხვდა ეს გელხაური და ორი ტანკი იყო კიდე ნაცნობები რა ჩვენი სენაგის სატანკო ბატალიონი. ესენი წამოსული იყვნენ ადრე და გადამზადება მიდიოდა ვაზიანის პოლიგონზე რა. და ესენი აქედან ჩაერთნენ ბრძოლას რა. ჩვენ მერე ჩამოვედით. ესენი უკვე იქ დავხვდნენ ჩვენ. დაბომბილი იყო ეს გადამწვარი იყო. იწოდა რა საერთოდ ეგნეთის ტერიტორია რა. შევედით შეგნით და უკვე კავშირი ჩაწყდა, ყველაფერი არაფერი კავშირი არ აგვაქვს. მე სატელეფონო ზარებს უშვებ, მე წვრეკავ ჭედიასთან, არ მიყურებია მე არც ბიბინიძესთვის და არც ჩემი უშუალოდ მეთაურისთვის, იმიტომ რომ მე პირადი ურთიერთობები მქონდა და ძმაკაცობა ჭედიასთან და მეტყოდა რა უფრო ასე ჩავთვალე საჭიროდ. მაგრამ ვერ გავდივარ ტელეფონით, ისინიც ვერ გადიან და არ გვაქვს რა წინა ბატალიონთან, რომელიც შევიდა. ეგი წავიდა ზემოთ მართულებაზე, აქეთ მას წერიახოს მართლებაზე წავიდა როგორც ვიცი და ჩვენ ჯერ ვდგავართ ტეკთან ტეკი ცხინვალში პოლიციის ტეკი რომა მაგ და ჩამოჭდა ხალხი დაგლილი ხალხი ხამენათევი გზაში თან მე უცებ შესვლა ზოგი ისვენებს ზოგი თავის ოჯახის წევრებს თან მესიჯობს ზოგი რაღაცა წვალოს რომ გავიდეს, ზოგს უჭერს გასვლა ტელეფონს, ზოგს და ასეთი სიტუაციაა. ხო და ისეთი ადგილი მომძებნე რა, ტელეფონს თუ დაეჭირა და ცოტა ჩემი ოცეულიდან წავიწიე რა აქეთ. მის მართულებით. ერთი სამი კაცი ვიყავით რა, ისაც ტელეფონი და სახლიდან მომივიდა მესეჯი განგეთ და რო დავაკვირდი ტელეფონს რა, მე თქვი, ზემოთ ავალ მეთქი, ზემაჭერდა რა იმაზე და წავიკითხავ კარგად მეთქი ოჯახიდან იყო წერილი და მოთხარი დავამშვიდე ნორმალურად არის მეთქი სიტუაცია მას წერ და ხესთან ვარ ცოტა მახლობზე რა ბორცზე ასული და ხესთან მიჯექი რა უცებ რაღაც გრუხონის ხმა მომესმა რა რაღაც ასეთი და წამებში უკვე ცესხლი მიკიდია ქვემოთ რა იმაზე რა მინდორზე რა ცესხლი და გაიბსო ბოლი დადგა და მე ჩამოვხდი უცებ ინერციით ჩამოვარდი ქვემოთ და გავიხედე ახლა ჩემი ხალხი ჩვენი ხალხისკენ რა და ისეთი ეჭყივილი როგორ თქვა გოჭები ჭყივილი და დაჭრილი ხალხის ყვირილი და ვაიმე და გნავილი როგორ თქვა რა ვიცი ძალიან შემზარავი იყო ჩემთვის ის მომენტი და რო დადგა ეს ბოლი ხედა გაშლილია ეს დაჭრილები ყრია პირველი რაც ნახე ჩემი საშტაბო ასეულის ჯარისკაცი იყო თემური ბაკუჩავა ნათელში ამბოფოს მაგისული თავისი ბრონეში ლეტიანად გადაუჭრია რა შუაში რა ნაცლავები გარეთ იყო განმოყრილი და ნუ სამი მიცვალებული ადგილზე დაიყუპა რა ნუ ესენი
ერთი იყო 53-ე სიმძღოლი, ამბულანსის სიმძღოლი. და ორი ჩვენი რა, ერთი ნიკიტენი საშტაბო ასეულიდან და ჩემი მეგობარი იყო. ქუთაისელი. ერთად დავამთავრეთ სამხედრო ლიცეუმი. ანდა წინა დღეს გაუბავშვის ვარდნენ და ნეტავი ჩაესვათ, მამა უკვე გაგზანება გამზადებული. ავარიაში მოხვდა წინა დღეს, ისიში. ხო, სხვა იმოთ გაუბავში უნდა და ჩასვა რა მაგისი და ტელეგრამეთან გასვამიც გამოცხადა რა მაგი და ტელეგრამი უძილო გაჭირებული კაცი. მე ვიფიქრე, გემაინს უთხარი მეტაურს, ასეულის მეტაურს, გემაინს ჩაგესვამეთქი, დღეს ოსკარი იქნებოდა. თამაზი, უკაცრავად სიტყვა არ დადო, უჩა ბოდიში რომ გაწყვეტიებ, სამხედრო ლიცეუმში ჩვენ მთელი 2 წელიწადი ერთად ვისწავლეთ და ჩვენ ნამდვილად ის თაობა ვიყავით, მე 88 წლიანი ვარ და ის თაობა ვიყავით, ვინც უცლარიან საბუთებს არაკეთებდა გირჩის, ეგრეთ წოდებული გირჩის და საოკუპაციო ზოლთან არ გარბოდა და უკაცრავად და უკანალს არიხდიდა. ეს იყო ის თაობა, რომელსაც ნამდვილად გქონდა განცდა იმისი, რომ ჩვენი სისხლით და ჩვენი ხორცით უნდა შეგვეტანა წვლილი ქვეყნის კეთილდღეობისთვის და როდესაც ვინმე სლავიანური გვარის მოქალაქეებს ცუდად მოიხსენიებს, მან გაიხსენოს, რომ თამაზ ნიკიტინმა თავი შეწირა ამ ქვეყნის ერთიანობას. ის ძალიან ღირსეული ბიჭი იყო. ამ დროს გადავეცით ასეულის მეთაურმა დარეკა მაქსოს დღევანდელი დღესავით ანტონ ქუთათელაძემ დაურეკა ზეზვალი პარტელიანს მეორე ბრიგადაში. ბატონო მეთაურო, ჩვენმა ჩიტმა დაგბომბაო რა. ეგ სიტყვები უთხრა პირველი რა. ისეთი წარმოდგენა ჰქონდა ყველას ეს ჩვენმა შემთხვევითო რა. ჩვენმა ჩიტმა როგორ დაგბომბა ესენი რუსები დაატირებულები და დაგბომბეს რამან და კიდევ კაი რომ ის მოხდა დაბომბა და ასეთი იმით დამთავრდა თორემ ჩვენ ხიდი რომ გადავსულიყავით ისინი მაგათ ელოდნენ ხიდს რომ გადავიდოდით რა აი ხიდს დააფეთქებდნენ რა ერთნეთის ხიდან დავიქით ვერამი ველგად მოვიდოდა ცოცხალი აი ესაა ჩემი აზრი ისინი ელოდნენ ამას იმიტომ რომ ამას უფლებას ამის ქმის უფლებას მაძლევს რომ გელხაურის ტანკი ერთ ადგილს უბაგუნებდა და ძალიან გაუშროს ეს ხრი რა მაგათ რა მერე წამოვიდა ის დაბრუნდა და ჩამოვიდა იზოლებული გახდა გაეჩერებინა და მას მოყვა ეს ყველაფერი. და მან 65 ადამიანამდე რო ზუსტად რიცხვებში არ ვიცი დაიჭრა და 3 ადამიანი დაიღუპა და ეხლა მოქმედებას ხალხი უკვე პანიკაში ჩავარდა ბევრი უმრავლესობა ეს ვერ მოხარშა კარგად ეს გადაჭრილი ხალხი გადაფეული. ეხლა ჩვენ მაინც აკადემია გქონდა მაშინ ძველებს დამთავრებული რუსული ტაქტიკით და იქ ყველაფერი გასტავლეს რა როგორ გიხსნიდნენ და შეჩვეული ვიყავით ეს მაკეტები გადაჭრილი ხალხის ნანახი ქონდა და არ იყო ის ბევრისთვის მანა ბერმა ესეთი რეაქცია მიიღო რომ მე რა ვიცი მაგას როგორ რა ოფიცრობა ეკუთვნოდა მანამდე ეს ნატო სტანდარტი ხო და ნუ ესენი თავის სერტიფიკატებიანად გააგრამეს სტანდარტს გაიხსნენ აქედან რა გარო შემიცვალებულთან ვერ მივიყვანი რა რომ დამედო ეს დაუძახე დამეხმარე მეთქი ერთ ოფიცერს ახლი არ მიეყვანს რა პრინციპში მიხვდება მე ხო რა ხომსახურობს ის ხო გიგას როგორ არა გმირია ანუ აი ეს რა ბოლო-ბოლო მეცვალებულებთან ვერ მივიყვანე რა რომ დამედო გაგვედრო მანქანაში დავაწყეთ საწლები და გავიყვანეთ რა ეს დაჭრილები მანქანები მოვიდნენ და ნენეღა და მივიღეთ გადაწყვეტილება რომ უკან დაგვეხია ცოტა და დავლოდებოდით ბრიგადის ჩამოსვლას რა უკვე გზაში იყო რა წამოვიდოდი რა ესენი დავხიეთ უკან რა ტყვიასთან დავბანაკდით რა და არა გასულით 15-20 წუთი და მოდის ჯიპების კოლონა წინ ეზერაშვილის მანქანა და გამოვიდნენ მინისტრი გოგავა და რა ხდება ვინ მოგცათ თქვენ უფლება უკან დახევის და გარუჩი ელანძღება რა ეს ეზერაშვილი მივარდა ბიბინიძესთან შეურაცხობა მიაქენა სიტყვიერიც შემი მოგცავ აქი უკან დახევის უფლებაო დავა უკან შეყარე ეს ხალხი ისევო და ნუ ას დაიბარა და დავიდა სხვა გზა არ ქონდა და ეს დანაბობამდე ადგილზე შევედით ისე უკან რა ეღამეს ასე უკვე 1-2 საათი 3 საათი იყო გასული უკვე დავბანაკდით ყველაფერი პოზიციები გავინაწილეთ ყველა და დაზვერვამ შეაჩნია რა რომ მოდის გაშლილი კოლონა ამ ტანკების რა ზემოდან განათდა ყველაფერი რა იმდენი მოდიოდა რუსების ტექნიკა
Onda gavedit im ramis, ra. Gavedit da gzashi, gaviaret maxsus dgvandeli dgesavis. Nakhet rusetis posti, ra. Erti bembe iqo da ramdenimi jaris katsi, ra. Ya chventvis amis aqvana da tqvet. Arts ram didi imas arts zarmovadgenda siznelis. 200 katsi movdiodida, vini menegeni. Kviqureben az dabneulebi, sheshenebulebi da ubralo kviqureben, mkhedavt, ra. კონტაქტის რომ უთხარი მეთაურს მე ველაპარაკე ნან უთხარი რომ ესე რომ ავიყვანოთ მეთქი ტყედ გამოგვადგება მეთქი და ესენი არ ჩაერევიანო მე ასეთ პასუხი მივიღე რა არ ჩაერევიანო ესენი მერატორცი იყვნენ რა ეს მოწოდებული სამშვიდობები მაგრამ მაგათმა როი მოქმედეს ისე რა დედაც ვატირე მაგათმა დახოცა ჩვენი ბიჭების უმრავლესობა მე ესენი ვითომ ეგრე წოდებული სამშვიდობები იყვნენ რა машин магатма убралот гавиарет ама да цаведит да дабанагдит кемот шендистан ра ек чадрებს ეძახიან და ჭადრებს დაუბანაგდით რა მანდ იყო სახმელეთოს штаბი მან სარდალიც იყო ბალახაძე ნუ აქ იყვნენ ყველანი და იმ დროს მოხდა ესეთი სიტუაცია გადაიფრინა და ჩამოვაგდეთ ერთი ბომდამშენი და მესინ წოლი ისა პილოტი გასულად დავიყვანეთ ყვეთ ის იყო რომ ყავდა თან დამკურნალეს. ბეჭზე გასადები კომპლექსით ჩამოაგდეთ, ხო? ხო, მე მგონი მათმა ჩამოა, მე არ მინახია რით ჩამოაგდეს, მაგრამ სხვა ქვედანაყოფმა ჩვენმა რა, ქართველებმა ესე მაგათმა ჩამოაგდეს, სადაც სარდლობა იყო იქ штаბთან, ახლოს. იმან ჩამოაგდო ახლოს ისინი რა. ბომბებს ყრიდა რა და მე ეს კვადროციკლების ბეჭზე გადასატანი კომპლექსები რო იყო უსტად მაგ მოძრაობდა თქვენს დანაყოფებთან და ეს მეოთხე ბრიგადასთან იყო უფრო ეს კალანდაძის გავდა თორე ჩვენ იქ ვინც ვიყავით მაგ კვადროციკლები ჩვენ არ ყავდა რა ბოლოს კი ნახე ერთი სალი ყოფილა ერთი ვაკაცი იჯდა ისე გარბოდნენ რა ბოლოსი ესენი კი ნახე ერთი კვადროციკლი გონია სენაკის ბრიგადას მან ბოლო დაბანაკდით აქ და დააღამდა ეს გამე ისინი ბრიგადა წამოსულა და ავიდა ავნევში და ავნევში განლაგდა ჩვენ აქ საშტაბო ასეულები უკვე დარჩენილი რა ერთი 200 კაციდან 60 კაცია დარჩენილი უკვე ვინც ადარის არავინ არ იცის ზოგი გორისგენ გაიქცა ზოგი ექიდან ნუ ეს ხალხი დავჩით რა 60 კაცამდე რა ჩვენთან იყო ასეულის მეტაური ქუთათელაძე მოადგილი მოშკუდიანი თანდილ და ნუ საშტაბო ასეულების სხვა მეტაურობაც რა გათენდა დილა და წავიდა თუ ბრიგადა შეუერთდა და წავიდა ბიბინიძე და მიყვევით უკან მაგრამ რაღაცნაირად ჩვენი პირველი მანქანა ჩვენი კოლონის სამანქანიანი პატარა ეს კოლონა ქონდა მოქნებოდი ჩვენი ოცეული იყო დარჩენილი საშტაბო ასეული რამდენი კაც და გააფუჩდა იქ და ჩამოვჩით კოლონას და კავშირი ამ ხარესი და ტელეფონით უკვე არ იყო და ესენი ავიდნენ ავნებში და ჩვენ მოხვდით ნიკოზის მიმართულებით შეტევაზე შევეხები უკვე ნიკოზე გადავალ ნიკოზის მიმართულებაზე შევედით და აქ დახვდა ესენი ყურაშვილი გენერალი მიშას გმირი ასე ვთქვათ და დანარჩენები რა სხვები პოლკოვნიკები მან ისიც ნახე წარიელონდარიძე პარლამენტარი კიდევ ბინგო ოსეფაიშვილი და აქ ნახე რა და აქაც ესეთი სიტუაცია უკვე ყურაშვილთან ამსახური ვიყავი და ვიცნობდი კარგად და მივედი ახლოს და რა ხდება გამანდირ თქვენთანმა რა თქვენ გვერდში მეთქი გამიხარდა რომ ყოფილ მეთაურს ხდები ძოლისველზე მე ასეთი წარმოდგენა მქონდა სულ მაგაზე რომ ძლიერი და ძლიერის გენერალი მოყვება წინ ბიჭებო და მივდივართ რა ცეცხლი არის უკვე მინამიოტები ჩართეს მოწინააღმდეგებ და მო ეკლესიასთან იბომბება ყველაფერი რა ეპარქია რომ არის ნიკოზის რა გასასვლელთან რა თავისთავად რადიოელექტრონული ომის წარმოებს და კავშირი არ აქვს. არა, და მივდივართ რა ზემოთ და მოდის მანქანები ვხედავ პოლიციის ვენაცვალე შავნაბადის ბიჭებს, ყველა შავნაბადს უხთი. იმაში რომ არის დამანაკებული არა, იქ შავნაბადაშია მეგონი, ხო? ეს ესენი ეს კობრა მანქანებით პოლიციის სპეცდანიშნულების რაზმები გამოქონდათ ბიჭები დაჭრილი, დაღუპულები, არც ერთი არ დავშედიოდნენ, გამოდიოდნენ ესენი თორემ.
ეს მეოთხე ბრიგადა და თავისი მეტაურობა უკვე რა ბრიგადა კი არა მეტაურობაზე მაქვს უფრო ეს სად იყო უკვე რა მე არ ვიცი ესენი ამად გამოყავდა დიმათ არ ნახია მე რომ კაცი გამოიყვანეს იქიდან რა თვითონ ამ პოლიციის ბიჭებმა გამოიყვანეს მაქიდან ესენი მოქმედებენ უფრო და ჩვენ ზემოთ მივდიოდით მაინც ძალება ქონდა წინ და ვხედავ ესენი უკან მიდიან და ეს შავი ჯიპების კოლონა ეს გენერლები პოლკოვნიკები და წავიდნენ ესენი თავიანთ გზაზე თავი სარდალიც ჩატოვეს ბალახაზე მამუკა სარდალი იყო მაშინ ჩემი ყოფილი მეთაური იყო აი ურთიერთობა მქონდა ესე ჩატოვეს მან და ყველა გაიქცა ესენი არავენ არ მინახია რა ბოლოს ერთი იყო პოლკოვნიკი თელია რომელმაც არ დაკტოვა და ჩვენ პირად შემადგენლობასთან სენაკის ხალხი ვინც ხართო რა გერვართო თქვენ გვერდში შვაგი თელიაზეა ხო საუბარი ხო შვაგი თელია მაგი სარდალი იყო მაშინ იყო გენშტაბის უბროსის მოადგილე და სენაკის ბრიგადას კურირებდა რა ხო უბრალოდ მაგ პიროვნებასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ბევრი დადებითი აზრი არსებობს და თქვენც ამას ახსენებთ და კარგია ეს რომ სიმართლე არ იმალება ჩვენ ზუსტად ვგავართ ამ მოწოდების სიმართლეზე თუმცა თქვენ კარგად იცით რომ კობაუთანაძე როგორ ჩაცხრილეს ის მერაბიშვილთან დადებული კადრები როგორ იყო ჩვენ დაინტერესებული ვართ მაგამდით დღესდღეობით ბატონი შმაგითელია მსახურობს უпроსტორად მუშაობს ეგრეთ წოდებულ დელტას ბაზაზე სადაც გენერალი ნაირაშვილი ხანია ხანია მაგი მანდ არის მე მგონი ოსეფაიშვილიც იყო ერთი პერიოდი ეხა არ ვიცი მაგ პიროვნება სად არის სადღაც ფაქტიურად ამერიკაში ნახე ფოტოები თონდა გადაღებული ერთმერთან და რა ვიცი მაგ ხო ნუ ის დელტა ცალკე განსახილველი თემაა ბატონო უჩა იმიტომ როგორც მოგიხსენებათ ეს გახდა დანაშაულებრივი პერსონების თავშესაფარი გდანის ეკლესია და ეპარქია ვინც დაარბია мама ბასილი ვინც ფეხით გამოათრია ხო დღეს ამ დელტას ბაზაზე მსახურობს საკი ამსახურობს უბრალოდ მუშაობს სრული პირადი შემადგენლობით ბატონ შმაგისთანაც აგვაქვს კითხვები იმიტომ გვაქვს რომ ის ყველა უნახეთ ის ვანდალური ორი გვამის შეკვეთა და ბატონი შმაგიც იყო იქ და კარგია რომ საზოგადოება ყובה მის დამსახურებას ეს ცუდი არ არის მაგრამ ის ბუნდოვნება რაც არის არა მარტო შმაგითელიას მიმართ ზოგადად პერსონების მიმართ ვინც სახელმწიფო კმაყოფაზე იმყოფებია ხო ეს ბუნებრივია და ეს კითხვები იქნება აა გავაგრძელოთ ბატონო უჩა ჩვენი საუბარი რა იმღამეს უკვე რა ესენი უკვე დავნებში ავედით და დაბანაგდით მათ ასე იქნებოდა დილის გამთენია იყო უკვე 10 აგვისტო დენდებოდა ამაცხადა განგაში და ბრიგადა მივიღეთ უკაცრავად ბრძანება, უნდა ჩავსულიყავით ეკლესიაში რა. დავეშვით ამ კდის ძირას. ძალიან ამ ბრიგადა გაშლილი იყო და მაშინ გადმოგვიფრინა ერთმა 4-მა კიდე რა. 4-3 მე 4-ზე მეტი იქნებოდა რა. გადაგვიარეთ ჩოვლებრივად ზემოდან, ხედავდნენ კდის კვირად კდის ქვემოთ გაშლილ ბრიგადას. შეეძლოთ მაგათ მე ხა რა ვიცი. რომ დაეცხო ჩვენთვის შეეძლო ჩვენი ამახოცვა მანდ ისეთი რელიეფი ქონდა ჩვენ კიდე ზირას მედიოდი და გაშლილი და ხედავდნენ მაგრამ არ გააკეთეს ეს ყველაფერი როგორ ფიქრობ რატო არ გააკეთეს რა არის ჩემი აზრით არ უნდათ ამთენი მსხვერპლი და არ წამოვიკიდათ ამათ ჩვენს უნდათ ბევრი გვამი და იმათ არ უნდათ ბევრი გვამი ბატონო ჩემო მე ჩემი ასეთი შაფი შეიძლება დამჩა ამ მომიდან რაც უფრო ბევრი მოგდებოდით უკეთესი იყო ალბათ სოფლი აყვირებული იყო ვაიმე პატარა ერს აგვიქნესოდა კი ვენაცვალე გასე ომი მოითხოვს სხერფს და მშვიდობა მშვიდობა მოითხოვს სხერფს და მზად ვიყავი ამისთვის მე რომც მომკტარიყავი და მოტივაციო მსხვერპლი ეს უკვე რო არაფერი არ მოყვა ამას მე უკვე შემეცვალა წარმოგენა ყველაფერზე და არ ვიცი არაფერი არ მოყოლია და ნათესი ამყოფოს ის ბიჭები და კი ჩვენ ყველაფერი ვიყავით ჩვენ მზად ამისთვის რომ დაგუბულიყავით ქვეყნის სასიკეთოთ მაგრამ ეს ნამდვილეში მარაფელი პროგრესი არ მოყოლია ამას. პროსტო აღშფოთ და ამერიკა და აღშფოთნენ ესენი რა და სამი პარტნიორები. ამის პოლიტიკური შეფასებები კიდე სხვა განსჭის საკითხია. ამას მოყვა ის რომ წაგებული ომის გადაბრალება საკუთარ ჯარისკაცებზე დაიწყეს. ის რომ დაიწყო დაჭერები ფსევდო ღალატის ბრალდებით, ის რომ სერგო თეთრაძე წამებით მოკლეს, ის რომ უამრავი ვაჟკაცი მფრინავი მოღალატედ გაასაღეს და ამ დროს
აი ამ ღალატის ფაქტებს თქვენ აკუსმენთ აშკარად. მოდი მე დაუბრუნდები საკითხს და აუნების შესახებ რას მოგულყვები? აუნებში უკვე იქ დაბანაგებული ვიყავით. თითქმის 6 საათი ვიყავით და აუნებიდან წამოვედით ქვემოთ ყელქსეულში. რა მაშინ იყო გზაში ესენი რომ ალბათ გამოგვიფრინეს ზემოდან და ნუ აგვიშვეს და ექსელში რო შევედით დახვდა ბატალიონი ვაშლეჯრის სპეცნაზი უკვე მომზადებულიყო და ყველაფერი ბლინდაჟები, აკობები, სანგრები ყველაფერი გამზადებული იყო და საბრძოლო მდგომარეობაში ყოფებოდნენ. მოვედით ჩვენ შეუვერთით და დაბანაგდით მან ტრაკელცეუდან ჯერ ერთ ადგილას დაბანაკდა შტაბი, მე გადმოვინაცვლა ნოსაშტაბო ასეულები და ყველანი აქავართ რა დაბანაკებული. მეთაურო სლიპარტელიანი, გოფოძე, იყო შტაბის უფროსი და რუხაია ჩისამის უფროსი. და ასე ექნებოდა საღამო რა, აქ დედა 8 საათი. ფოჩხუა იყო ერთი მძღოლი და საბეკია ჯარისკაცები რა, სერჟანტი საბეკია იყო რა. ეს ორი ჩავიდა აქ, სადაც შენდიში მოხდა ეს შეტაკება, ჩასაფრება. იმ საღამოს იგივე ადგილზე ჩავიდნენ და შეამჩნიეს, რომ იქ შეარაღებული გადაადგილება იყო სამოქალაქო პირების რა. ეს ამბავი ამოიტანეს და ეს მეთაურამდე მოვიდა, მე ვიცი. და მაგარავით არის გადაწყვეტილი ეს არ მოყოლია რეაქცია მაგას. არ არის არ იქნებიანო ესენიო და გაატარეს რა ეს. განზე ეს ინფორმაცია. შენ როგორ ფიქრობ ეს მოწინააღმდეგის დაზვერვა იყო? მოწინააღმდეგები იყვნენ რა, მოწინააღმდეგები იყვნენ ესენი. ესენი აწყობდნენ უკვე შესაძლებლებას მან. ну ასე ექნებოდა 11 საათი, 11 საათი ისე ჩვენ ზემოთ უკვე მოწინააღმდეგის ვერტფრენის ხმა გაისმა და დაიწყო მანევრი რა. ჩვენ სტაბზეა ხო საუბარი რუსულ. მანევრი დაიწყო ჩვენ სტაბზე, შტაბი სადაც არის რა და ასეთი ცხონებული პოლკოვნიკი იყო ქოჩიაშვილი და მაგას მთხოვა ერთ ჯარისკაცი, ჭკვიანი ჯარისკაცი მომავლინეო და მივავლინე მას ერთი დაღუპულია დღეს ჯარისკაცი. და საზენიტო თქვენო ქონდათ გადაცემა ეს მეცე გასადები კომპლექსი. აი ამ კომპლექსით ესროლეს აი ამ იმას რა. ერთენს. აცდა ეს. ნუ წავიდა მაგვე მოწინააღმდეგები ცოდა ჩვენ უკვე სად ვიყავით რა იმ ღამეს. მაგრამ იმ ღამეს რეაქცია არაფერი არ გაუკეთებიათ, ერთენს ხმა ჩაწყდა, ჩაულებრივ წავიდა თავის გზაზე. და უკვე გათენდა მეორე დღე, იმ ღამეს თელი ღამის რუძინია გოფოძე იყო შტაბის უფროსი, მაგი მართავდა იქ ხმა ქონდა ჩახლეჩვაზე უკვე ესე ვაფშე ელაპარაკობდა ინდონეზიაში იყო კაცი და მაგასთან იყო რუხაია, ერთმანეთს ვლიდნენ რაციასთან ესენი მოფედებდნენ და ეს დეპარტელიანის აქტიურობა მე როგორც მეთაურის არაფერი არ მინახია ბრიგადის რა. და ასე იქნებოდა იმ ღამეს გელხაურს უთხრა ტანკებზე ლენტები გაუკეთეო რა, თეთრი ლენტები უთყავისფერი არ მახსოვს იმის მე ლენტები გაუკეთეო და ემით იმოძრავეო რა, ლენტები კონდესო იმაზე რა. ნუ გათენდა ასე უკვე 11 საათი იყო, მეთაურ დაიძახე, დაუძახე ჩემს საშტაბო მეთაურს, შტაბში გეძახიანო თათბირზე, თათბირი ჩატარდა. ნუ ბოლო-ბოლო მეც მივაქლოვდი აქ და დავჯექი ამათან უკვე რა. და ამათან ვარ და უსმენ აქ და ხედავ ამ უკვე ამ მეთაურსაც რაღაცა სახეზის ფერის არა აქვს ისეთი რა, რომ უკვე რაღაცა შიში სინდრომს ვატყობ რა ამ ადამიანს მე, როგორც მეთაური, როგორც ოფიცერი. ამის მაზლი ჩემ თავს უფლებას და ადამიანის გამოსნობა მაინც ვისწავლე სხვა თუ არაფერი. და ხედავ შიში სინდრომი აქვს ამას რაღაცა და ბოლო-ბოლო ამოიღო რა ხმა და ლაპარაკობს, ოფიცრები არ დაიბნეთო ახლა. დღევანდელ მე და მოშკუდიანი ვიდექით რა, მან დღევანდელ ოფიცერი მოადგილეა მან. სენაკში მსახურობს ეგ ოფიცერი. მე და ეს ვიდექი და ოფიცრები არ დაიბნეთო ახლა გარუჩი ტალყაში ვართ, ტანკები შემოვლენო აქო და დააცხედო გრანადამიოტები რა. და გრანადამიოტები უნდა ვიბრძოლოთ ამ ტანკებს და მოიღეთ, კაი ძალიან ბრძანება ავიღეთ ჩვენი გრანადამიოტები და ვდგავართ რა უკვე პოზიციები ავიღეთ და ხედავ რა თავისი მანქანა ჯიბი პრადო გადის
ჩქარის ჩქარით და მიყვება შტაბის უბროსის ბანკანაც უკან. ვერ ყოფილხარ თქაი ალყაში. ეხლა გეტყვით, იქ ალყა იქ არაფერი არ იყო, ზადებული ისინი გველოდნენ ჩვენ დაბლა რა. იმ შენდეს სადგურებთან უკვე სერიოზული ის იყო. ელისებური ჩასაფრება იყო მოწყობილი და მაღაზიაში მოგახსენებთ, ხა დეტალებში ყველაფერს ის რაც ხდებოდა ეგმეჩი. იმაში შენდეში. აი, ინციდენტი მაინტერესებს, ყელქცეულის ინციდენტი მაინტერესებს, ავნებიდან რომ ჩამოდით თუ შეგიძლიათ აი ეს ყელქცეულში რა იმ საღამოს რო დაბანაკდით, საღამოს 8 საათისთვის იქ დაბანაკებული კარგად მოზადებული სპეცნაზი რო დახვდა ვაშლიჯრის, ეს სპეცნაზი გავიდა. მე აზე არა ვარ ისინი რატო გაიყვანეს იმ საღამოს 8 საათი იქნებოდა, ასე რომ დაბნელდა 9 800 ზუსტად არ მახსოვს საათები, შეხვდნენ გზაში ვიდექი რა მე და წავიდა შინდისის მართულები და გავიდნენ რა. იმ ღამეს ისინი იქ არიყვნენ რა. ხო და მეორე დილით უკვე ალყაში ვართო და ეს რო გვითხრა ხალხი მაგას რო დაიძრა ეს მანქანა თავისი გაუშვა ჯერ мама უიჯდა და ძღოლი და მაგას მიყვა შტაბის უბნის მანქანა და ხალხს ეგონა ეს მეტაური გარბისო გამიგე და უკვე რახანს მეტაური მამერთა მეტაური მიდისო მეტაურის მანქანას მიყვეთო რა და მიყვნენ მეტაურის მანქანას და მეც მოვდი ერთ-ერთ მანქანაში რა და მე ვიყავი კოლონიში მეოთხე მანქანა. ლიბინიძე იდგა, იჯდა რა მსღოლი. და მაგას უჯექი წინ. და ისე მოხდა რომ დავეციე პირველ მანქანას და მეორე მოხდი კოლონაში. და ვხედავ რა მარჯვენა მხარეს მინდვრებია და სამი ტანკი დგას. და ლენტები აქვს თეთრი ვიშკებზე რა. და ეს პირველი მანქანა უცებ დაამოხრუჭა და აქ მოდის კოლონა დედა 250 კაცი კრაზები დაგუზული შეიარაღებით და ნუ მოვდივართ აქ ყველანი და ხედავ რა აი ეს ტანკი მუშკაზე გვიყვანს და გვემიზნებს ამ კოლონას რა გადმოხდა ხალხი მანქანიდან ვინც იჯდნენ რა ესე წინ 60 მანქანიდან აქ უკვე ჭაობი აღმოჩნდა და უკვე ხალხი მიდის იმაში რა შეაფარო სადმე თავს და ოქტები უკვე დაიწყებს სამი ტანკი ას დამიჯდებული აქ ეს რა. არა, აზე არა ვარ მაგათმა რატო არ დაგცხეს მანდ? უბრალოდ არ უნდათ მაგათას ბევრი სიკტილიანობა და ბევრი ტრუპია ეკიდა და არ წამოეკიდნენ ამათ. ჩვენებს უნდათ ბევრი გვამეთონე, მაგათ არაფერს არ ჭირდებოდათ ეს. არ ჭამეს ამან საგინგი ამათი. და ბოლო აი ამ მონაკვეთში მეტაურის ჩვენები არიანო დაიძახა ვიღაცამ წინა მანქანიდან რა. აბულაძე იჯდა მან დაჩიკო, ოფიცერია, დაჭრელია ზურგის არეში მაგას. რა ატი ამ რა ადამიანი მოხდა პირველი მანქანა იყო მაგიდა. ჩვენები არიანო რა. წინიდან დაიძახეს და ხალხი ისო მანქანაში ამოვიდნენ და გავყევით რა. ეს ტანკები უკან დაიძნენ და წავიდნენ თითქოს და რა. მარა ჩვენ შეუხვიეთ ამ შესახვევი იყო ერთი კილომეტრი ქვემოდან უკვე და საგურებისკენ მიდიოდა ტრასა რა სადაც ის მოხდა რა. მე ვხედავ ბიჭო შტაბის უფროსის მანქანას უგიდია ცეცხლი და უგიდია ამ პრადოს ცეცხლი რა. და დამარტყა მეთქი რა გარუჩი უკვე დახოცეს ბიჭო მეთქი და ეს მაგმა და მან გადარჩა, мамаო გადარჩა და დაიჭრა მან. არ მახსოვს მაგის გვარი, კაი ადამიანია, ვაშკაცი ბიჭია, მსღოლი. დააჭრეს მან. და უცებ ხალხი გარუჩე რა უკვე ვიგზენი რა მანქანაზე ხვდება უკვე ტყუები და გადმოხდა ხალხი და ნუ დაიწყო სროლა რა, მართულებით ზოგი რა ვიცი. და მე უცებ ახლა როგორც ოფიცერმა ახლა უცებ მეც ვერსაიდან ყველა მხრიდან ელისებული იყო ჩასაფრება და ყველა მხრიდან იყო და უცებ ვერ მოვედი იმაზე რა საიდან ისროდნენ ესენი და მაშინ მოხდა მინამიუტის ეს ასკოკა იმ კასკა მეხურა და ერთი მომენტი გავითიშე და სიცხმა გამომაღვიძა რა სიცხომ რა სიმხურვალემ თვალი გავაკეთე ხედავ რა უკვე რა ამ სადგურებით ლიანდაგებისიდან უკვე რა ყველაფერს ერთად ისვრიან ესენია განლაგებულები არიან ეს შინდის შინდისია განლაგებულები არიან და გვესვრიან აქედან ხმა მოდის აქედან ასროლა და ორივე მხრიდან აი ასე ისვრიან ელისებური იყო ჩასაბრები აქედან ხარესაც იყვნენ და აქედან და უკან ის ტანკები ხო მახსოვდა მე რომ იდნენ და ისინი ბომბავენ მეთქი წარმოგგენან ხონდა მაგრამ ისინი პროსტო იდგნენ და უყურებდნენ თუ მოვერეოდით ამათ მე რეალბა დავცხებდნენ რა მაგრამ
და უკვე ავარდი ზემო და ამ შენობაში და ამ შენობის მარცხენ ფანჯარა ქონდა, აქედან ხარეს და აქედან ვისვლი რა. ესეთი რაჟუკი მოჩი მეორე შემცვალე მჭიდი სამი ჭიდი ვისვლი მანდ. მახსოვს და უკვე შემამჩნიეს და აქეთ ხედავ რომ ამ შენობასაც ხდება უკვე ტყვეები რა და სასწაულიანბავი აქ ჩემთან ორი ჯარისკაცი არის კიდე. ერთი ბეხშია დაჭრილი. ხოდა ესენი გადახდი ქვემოთ გადასახტომი ქონდა. რაღაცა სინკარი იყო ჩამოვარნილი ასე და აი მაში შეაფარეს თავი. ეხლა მე თქვი ესვლიან ესენ და მეც გადახვდები მეთქი და გადახვდი მან ქემო და მოუყევი რა მან და ექვს კაცი იყო სამი დაჭრილი იყო სამი მათგანი და დაარჩენი აქ აფარებდნენ თავს და აქედან ჩვენ შუაში ონიან მარო აიფეთკა თავი ალექსანდრე ონიანს მე ვხედავდი ცეცხლი ყობდა ჩვენ შუაში რა ცეცხლი მოდიოდა ყველა მხრიდან და ეს ხედავდა რა და მე ამ მომენტში რა სროლა უკვე ერთი ეს რაჟოკი მქონდა გამოვართვი მასაც ჭიდიმ დაჭრილის ჭიდებს და მას ფარობდი რა რაც შემეძლო აქედან ხარეს გავიდოდი ვისროდი ისევ შემოვიდოდი რა და უცებ იქიდან დამიძახა რა ტელეფონით დავიწყე ლაპარაკი ხმამაღლავ ლაპარაკობდი ერთი პერიოდი შეწყდა სროლა რა და კარიდორიც კი მესმოდა, კარიდორია ხმა ყვირილი რა ბიჭების და აი რა კარიდორზე არის საუბარი? კარიდორს უიძახოდნენ, მე მესმოდა ხმები რა და ერთ მომენტ პერიოდი შეწყდა ხმა ესა სროლების არც ისეთ იყო სროლა არც აქეთ და მაშინ კარიდორია გაისმა ხმა, კარიდორი მოგცესო რა და გავიდნენ რა ხალხი ძირითადად მასა აქიდან, ვინც ეგორასი კაცი იყო, განა 17 იბძოდა ეგორასი კაცი იყო რა. როგორ იქ ცნობილია ფაქტი, რომ ასეთ ესე არის ცნობილი ფაქტი, რომ მხოლოდ 17 კაცი მოხვდა ჩასაფრებაში, მე ოფიციალურ ვერსიას ყვები და თავდაცვის სამინისტროს პრესსამსახურს ნებისმიერ დროს შეუძლია გამოთქვას ამაზე თავისი ვერსია და იმედია ეს ტელევიზიაც დაგვითმობს იმის ადგილს, თუ მათ ექნებათ განსხვავებული აზრი, აგერ არის ომის მონაწილე, რომელიც უშუალოდ იყო ამ ბატალიების შემსწრე და მობრძანდით აქ და გაგვეცით ერთ პასუხი რეალობაში რა იყო. 200 კაცამდე ვიყავით, კაცო, ესე 17. 200 კაცამდე ვიყავით მანდ რა. მე 200 კაცინა იმ კარედოს, იქ 17 დარჩა მანდ რა, დაღუპულები დარჩნენ ისინი რა. მაგრამ ეს მასა ძირითადად გავიდა მანდ, იქ დარჩა კიდე სხვებიც იყვნენ რა, მე ოფიცრებიც ჩარჩენილი იყვნენ, ბევრი, ნუ ბევრმა შეაფარა რა თავი მას. აი თქვენ ყვებოდით რომ თქვენ ცეცხლი ყობდათ ალექსანდრე ონიანსა. ხო და მე ამ მომენტში რა, მე გავრეკე მეთაურთან გავედი კავშირზე, გოფაძესთან ვერ გავედი რა და თვითონ ლიპარტელიანთან გავედი და მაგის მეკავშირე ოფიცერი იყო ასეთი ვარლა გვარიარ მახსოვს მაგის, მაგრამ თუ დაინტერესებიან ავიხსენებთ მაგის. ვალამი ერქვა რა ოფიცერი იყო ლეიტენანტი და დამალაპარაკე მეთქა ჯერ მეთაურთან დავრეკე და მეთაურმა დამალაპარაკა ლიპარტელიანმა და უთხარი კომანდირ მეთქი ავყაში ვართ მეთქი რა დედა გვიტირეს მეთქი და მსხვერპლის ყავს მეთქი რა ბევრი ხო და რამე გვიშველეთ მეთქი ლატარმას артиლერიას გადაეცი მეთქი კოორდინატები და ვეუბნები ჩვენს კოორდინატს სადაც ავართ რა არ ამგონია მაგი გადათქვას მაგან დღეს კომენდანტია მამგონი ყოფილი მეთაურია ჩემი ლიპარტელიანი ზეზვა მაში შეიძლება გადათქვას ხო და არ ვიცი არ თუ გადათქვა და რა ვიცი უფლის არის შენია როგორ გადათქვას და მაგას უთხარი მეთქი გამანდირ მეთქი მიეცი მეთქი артиლერიას კოორდინატი და დაგბომბეთ მეთქი ასე არა აქ მეთქი რა უკვე ეს ბევრი არა ვარ დარჩენილი აქ უკვე ხედავ რა და დაიწყებენ მეთქი ესენი აწი აჩისკას რა და აქედა მაინც ვერ გავალ მე ცოცხალი და ორი დაჭრილი მყავს მეთქი რა გაროჩე და ფლად ექსნი ვართ მეთქი მაგრამ სამი დაჭრილი მყავს მეთქი რა ხო და დაბომბეთ მეთქი რა ჯობია ასე მეთქი და მერე შენო მე ვთხარი მერე შენ რა ასდი აქ შენთვის მეთქი მე ამათ ვერ დავტოვებ და ასდი არა აქ მეთქი და გადააწოდა სხვას მეკავშირე ოფიცერს და მაგარ მითხამ თვარე მარცხნივ დატოვეო და მართულები დიარეო რა ასეს მეუბნებაზე. აი გაუთიში ამას რა ასდი აქ რა ველაპარაკო ეხლა ამათ მე და მაშინ დამიძახა მე სვანმა რა იქიდან რა ხდება მოდიანმა მოდიანო ონიანთა მე კაი ურთიერთობა მქონდა ხო მანამდეს ვიცნობდი მაგას მე ჯარისკაცებთან კაი ურთიერთობა მქონდა მეგობრობდი და იმ საინჟინოში დავდიოდი ხოლმე რა ხშირად მაგ ბიჭებთან სერჟანტებთან ხო და დამიძახა და მოვლენ მეთქი რა უკვე ხედავ ერთი დაჭრილი ყავს მაგას მაგის ნათლული იყო რა დაჭრილი და თვითონაც დაჭრილი იყო რა სისხლისდიო და გიდებდა ხელს ხედავდი რა და მოვლენ მეთქი და ისევ განახტა რა ცესხლი რა და მაშინ უკვე გარუჩე დაიჭრა სერიოზულად და ხედავდი
ლიმონკას რო ეჭირა ხელში და მე დადგა ბოლი და მეც უკვე მივხვდი რა, ციკო და ჩავარდი. თავი აიფეთქა რა. თავი აიფეთქა რა. იმ საღამოს უკვე ვართ ეს 6 კაცი დარჩენილი და უკვე ამ სამმა დაიწყო, ამ სამმა ჯარისკაცმა 22-ის ჰქონდა ემბლემები და გენის ემბლემა მქონდა და იქი დავიცი რომ 22 ბატალიონიდან იყვნენ. დაიწყეს ესე უკვე რა, კომანდირ ჩვენ გავალთო აქედანო და მეუბნებია რა და მეუთხარი გადით მეთქი თუ გინდათ, მაგრამ ცოტახანი მოვითვინოთ, მე კი დარეგილიმა კიდე სხვაგან სხვაგანას დავლეკე და მოვლენო ბიჭებიო მითხრეს რა. სხვა ერთი ლაპარაკოს ბიბინიძეს ასეული მოდისო რა, იმ საშტაბო იმ დაზორის ასეულის სტარტული მეთაური ჩვენ შეგვიერთეს იმ ბიბინიძეს მაგ საუბარი, მე კი ასეული მოდისო და თმა თქვა მეს დავრეკეო რა. ხო და ну არ დაიჯერეს ამათმა, ხედა უკვე უნდა და მე ვერ გავალ, მეთქი შენ წამოდიო, მეუნება ერთ-ერთი ჯარისკაცი, ჩემი ჯარისკაცი იყო, ну ხანში შესული კაცია მაგ, ეხლა 60-მდე იქნება. მაგ სროსლი იყო ეს კაცი და მეუნება კომანდირ წამოდიო და მე ვთქარი ამათ რა უყო, მეთქი ორი დაჭლი მყავს აქიდან. ფილტებში იყო დაჭლი და ხროტინი ისმის გარეთა ყველაფერი, ჩაჩანიძე იყო გვარი. მერე ყვეთ მოხდა მაგას ალგე მოგიყვები და მეორე ჯარისკაცი ის იყო კვირიკაშვილი რა, მაგას კონდა ხელში ჭრილობა რა, აი ასეთ ადგილას როგორც მახსოვს და ზუგში რა, მაგი იყო ცხონებული ვეფხია ჯიშკარიანი მსხოლი და მაგი მან მომიყვა ვეფხია სადაა მეთქი და ვეფხია ვერ გამოვიდაო მანქანიდან, დაიღუპაო რა, მოხდა სესხლო წამოვიდა ხედავდიო რა, ის დაკარგული ჯიშკარიანზე მაგ საუბარი ის მოგიყვა ვერიპოვეს რა, ვერიპოვეს. და მაგან მე ის მითხრა მსგოლმა იმ ღამეს ხო საუბრობდი ჩვენ ერთად, მე რა საგიყვა ერთად ვიყავით უკვე და მაგან მითხრა და მაგრამ უკვე არ შეეძლო წესიერად საუბარი უკვე ესე იყვნენ ესენი რა, ეს ორი და დავრეკე რა ამათან კიდე მეთაურობასთან და მე ვთქარი ამათ გამოვიყვან მე ამათან ვიქნები მეთქი მე და მე გამსვლელი არა ვარ მეთქი, ძმას ვოლაპარაკე ამ ჩაჩანიძეს, შენ ჩემი ძმა ადამი არ დავტოვებ მეთქი, მე არავის და აქვიქნები მეთქი და თუ რამე მეთქი რა დავხოცეს აქედან გვამი ამის ქვემოთ ავარ აქ ვარ მეთქი რა, უხსნი ყველაფერს და უკვე ვიცი გათენდება და გაროშე რა, მოვლენ მოვლენ რა, ჩესკას დაიწყებენ რა და ამ მომენტში ესენი გავიდე მეთქვის ნაჩი სულთა ყველაფერი და ნელ-ნელა დავიწყე ამათი გამოყანა რა თავზე ფიქრი და მეუნები წამოდი მეთქი ერთ ნუ ვერ იყო რა, ძალიან ისე იყო და ამ მომენტში უკვე მეთქი რა მე დედაც ვატირე უკვე თავს მოვიკლავ მეთქი იმ იმასე ვიყავი მესული მე ამის აღიარება არ მეჭის რაც იყო იმას ლაპარაკობ და ეს ფიქრი მქონდა რა უკვე იარაღი მომარჯებული მქონდა მედო აქ და მაშინ მითხრა იმ ჩაჩანიძემ თუ არ მახსოვს მეორე კვირიკაშვილმა კომანდირ ჯერ მე მესროლეო ეს სიტყვები მახსოვს რა მე მიგე არ ქნაო მეუბნება რა ეს და მე გადატენილი მაგას და დღესაც მახსოვს ეს თითზე სირბილე რა იმის ავტომატის ამოსაგრავის რა უკვე ნენელა და ამ მომენტში ფეხების ხმა გაისმა ზემოდან რა და отходи всё чистоо дождём დაუტრაო რა რუსული საუბარი იყო რა ანუ რო უთარგმნოთ მაყურებელს ვინც არის ის მოწინააღმდეგე რომელიც შემოვიდა მეორეს უთხრა რომ გავდივართ ყველაფერი სუფთა დილამდე დავიცდით ესეთი საუბარი ამან ცოტა არ იყოს უკვე რომ გავიდნენ მეთქი всё რა და ცოტა დავლოდები მეთქი რა და ნენელა უკეთ გახდება და გავიყვან მეთქი მისი მედი მაგ ეს ძალიან ძალიან ცუდად არის ერთი რა ჩაჩანიძე ხროტინელს ასხამს ფილტვიდან რა ასე დასულებული ვარ და ორივე საფები იმდენის ის ოდიოდა და ჩაიტენა ეს ჩაიტენა მეთქი ქონია ისინი პინტები და ისინი იმ ღამეს რა ასე ამ ნახევარი საათის შუალედში რა უკვე რა სანამ გამოვიდოდი მე იქიდან პრიმორების ხმა მაინც იყო რაღაც ახლოს იყვნენ, ტექნიკა რაღაცა რომ იყო ახლოს იმას გძნობდი გამიგე და იმიტომ ვიკავებ პრიმორების ხმა მესმოდა რა შიგნით ბემპე იყო არ ვიცი რაღაცა იყო იქ დაბანაგებული რა შიგნით ყანები იყო იქ და მხარეს და კიდევ მოდიოდა ხმა ნენელა ამის არ ჩერდებოდა და ну მე მიიღე გადაწყვეტილება რა გამოსულიყავი ვიცი რა არავინ არა ესენი და თუ დაფცხეს დაფცხეს ამის დედას ვარ ეს სხვა გზა არ ამას და ერთს მოვკიდე ერთ ჯარისკაც ხელს და ჩაჩანიძე გამომისა გამომიყვანე და აქეთ ბაღები იყო და ბაღები ხარეს მივიყვანე ზაბორთან და გაჩერდი მეთქი და მეორესთან წამოვედი და მეორეც წავიყვანე ეკიდან იმ ბაღებში
და მე თქვი იქნება ვინმე ცოცხალი იყოს მეთქი და წამოვედი ამათთან კიდე რა და მესმოდა ერთ ჩამესმა ხმა მიშველეთო და მე ვერ მივაგენი მაგას და ერთ 4-5 მედი ამ ცვალებულებთან ხელს ვადებდი რა ეს შინდის ბიჭებს ხო და არც ერთი არ იყო იქ ხო ერთ 5-6 მცვალებულს რომელს ხელი დაუჭიკავი არავინ და ეს ვერ მივაგენი ამათ ამ მომენტში ბიჭო რაღაც ლაზერებით მომანათა რაღაცაც სახეში რაღაცა რა მე ვაკეთებ თავს იქით აქით და არ მიშორებს რა ეს და ნუ აუჩქარე სერბელს რა მე მამათან მინდა მორჯარისკასთან მივიდი ეხლა და უკვე შიშინი ტყვი წამოვიდა რა ის ლიგზენი რა გაელვება ხო და გადავხდი რა წყალის მიმართულება იყო რა და წყალი მოდიოდა აქ რა და ამ წყალში გადავხდი პირდაპირ და გადავიში და ამ წყალით გავყვები მიმართულებას და ამოვედი და კამანდირო იქიდან ხმას მესმოდა მერთმა დაიძახას ცოცხალი ხარო და ეს გავეცი ხმა მაგრამ არ გაიგონეს თუ არ ვიცი და ეს ორივე ხედავ ბიჭო მიმართულებაზე უკვე ესენი უკვე აჩქარებული ნებიჯებით მერბიან რა შორს კი არ არიან და ვერც ვეწევი ახლა აქიდან წყალიდან დამძიმებული ხო ხტები ამ წყალი და იმით და ну წავიდნენ ესენი და ვაფშე მარტო დავჭი რა აქ რა და მე თქვი ახლა ცოტა წავალ რა და მეგონა ტელეგრამები არის მაგრამ ერთი 300-400 მეტრის მეტი არ წავსულ არ და გავითიშე რა იდოქში ამდენი იმით 4 დღეს უძილველი და გავითიშე რა და ასე გამთენია 7 საათისთვის რა ატყდა სროლა მაგრამ კაროჩე მე თქვი ხوار შემამჩნიეს აქ ახლოს რა ყველაფერი იწვის კაროჩე და არის იქით-აქით სროლებიც რა გამიგე ხო ოფიცერი გასი ვარ და გზნობ ორმხრივებას ხმიანით ვარჩევ რა ორმხრივი როცა არის და ნებისმიერ ოფიცერს აქვს ნორმალურ ზამის ინსტინქტი და მე თქვი მე ხა ჩემი აზრით ხა ვფიქრობ მეორედილაც იყო კიდე დარჩენილი იქ დაჭრილები და შეამჩნია მოძნამდეგის და ისინი დაახოცეს რა ჩვენი ძმები რა იქ იყო კიდე დარჩენილი რაღაცები მეორედილაც ოფრივი სწოლა იყო და ну ახლა ზეკ მე ვერ მევიდოდი უკვე მოვიდა და სამარიტებმას დაიწყო რა ეს ვერტალოტებმა ზემოდან არანჟირება და ну ხედა ასეთი სახლები იყო რა ასეთ განლაგებით ყველა ზურგით იყო და ერთს ჰქონდა მკერდი რა სახს წინ რა აქი და ამ სახში შევარდი ფანჯარა ჩავამტრიე რა კონდა ხი და შიგნით რა შევედი შიგნით რა არავინ ჯერ ვიძახტი არავინ არიო და მე შევარდი ამაში რა შევაფარე და ამ ფანჯარაში და ვეძებ ახლა სამოქალაქო ტანსაცმელს რა ხედავ უკვე აღებული აქვს სიტუაცია და ეს ფორმა გავიხადე რა და სამოქალაქო ტანსაცმელი ჩავდები აქვს იმ და გადმოხდი ფანჯრიდან ისევ და ხედავ 5 კაცი ნუ ამუშავეს მიწას რა წარმოიდგინე რა ახლოს როლებია და ეს კაცი არ ვიცი ნიჩი რა ეს აღმოჩნდა საბაშვილი გვარად მომალმას მე პირველად მიმიღო და მე არ ვიცი ხა იმღამენ ხარის მაქვს უკვე როგორ გითხრა რომ ხარესა ვარ უკვე ცხნვაში გონია იმ სიტუაციაში ვარ რომ უკვე ამდენი მაქვს მეთქი ნასიარულები და იქ ვარ მეთქი რა ან 20 არ იყოს მეთქი ეს და ავტომატით მივდივარ და ზიაკაცო მეთქი დაუძახე და მოვბრუნდა ჩემკენ და გისმენ შვილო და ქართულად მეუბნება და ქართველი ხარ მეთქი და ხო ქართველი ვარ აბა რა ვინ იქნებიო და მე ვთქარი აქ მოხდი მეთქი ჩასავრებაში წუხე მეთქი მის მე დამიხოცეს მეთქი რა ეს ყველაფერი ვიციო როგორ გადარჩი შვილო მოდიოდა მიმიღო ამ კაცმა და ამ კაცს ვთქარი დადიანო რა უკვე გადაწესო ყველაფერი და ჭორი მოდის სოფელში ოჯახ ეძებენო დაჭრილებს და იმეს ტყვეები ხო არ ყავთო იმე შეფარებულიო რა და აქ ჩემთან გაჩერებას მე არ გირჩეოდა იქ ბავშვები იყვნენ კიდე ახალგაზრდა ბიჭი იყო თემურა ერქვა გვარიან მახსოვს და ეს წაგიყვანსო რა კაროჩე თავის ნათესავებთან სადაც იმალებიანო ბუნკერები გვაქვს სახლებში აგეთებული და გადაგმალავთო რა და კაი მეთქი და მაშინ ეს ავტომატი მეთქი რა ამ ბაბუას ვეუბნები რა ავტომატს გარცის ჭვიჭი არ მქონდა გვეთქვები და ეს ავტომატი მეთქი რა მაინც სამოქალაქოები მაცვია და აქ შეინახე მეთქი რა მეთაურს უკვე ლაპარაკე მეთქი და ნუ მე ეს დავაყრემით და შენ კონდეს მეთქი და მოვაბარე რა ამას რა უკვე იქ არ ქონდა ასე იმის იმას არ ქონდა პირიქით დადიოდნენ უკვე შემოსული იყვნენ და რომ შემჩნიეს არ წვი არც არაფერი სამეხვანა მღამეს იმ ბიჭმა თემურა ერქვა ლაგურაშვილი ყო თავის ბიძაშვილთან ნუკრი ლაგურაშვილის ხოროს ასეთი მანდრა ენაცვალე მაგ ადამიანს მაგან მიმიღო სახში ბავშვი ყავდა გიორგი ერქვა და მეუღლე
და სიდეცი მამრი იყო სახში ფეხი არ ქონდა კაც მოხუცი კაცი იყო ორი ფეხში იყო მოჭრილი თავიდან ასვამი იყო ეს და მითხრა აქო დადიანო ესენიო და გეშენიაო მე დაგმალავო შენ ჩემ შვილთან თავეშვილი მომეწვინა გვერდზე იმ ღამეს რა ასე და მეორე დღეს უკვე შევატყვი ამასაც უკვე შიში სინდრომი რა დადიანო და ნუ გარუჩე რა ოხედავ კაც აშკარად მეც ვერ ვენდობი უკვე გამიგე შევატყვი ამასაც და ეშინოდა რომ სახში ყავდი და მალავდი რა გამი მალავდა ამას და მე მითხრა რა უჩაო გამოფხიზდა რა სვავდა რა ეს ნერვები არ ქონდა გასასწრები ამბავი იყო და ძალებოდა დასალებს და მე რომ მომიდა აზე მე ასეთი სიტუაცია შენ მიგიღებ აგერ გვერდში იყავიო ჩემ შულთან და იქ ვიყავი ეს დღეები გახმეტა რომ ყავთ ახ იმედის გმირზე მოსული რომ ყავდათ ის მაგრამ ბევრი ჯარის კაცი გადაარჩინა მან მაგას ყავდა და მაგანაც სიგარეტი გამომიგზავნა მან და მითხრა ჩემთან გადმოდიო მაგრამ მან უკვე მე არავის არ ვენდებოდი და მამა ჩემიც მაშინ საჯელს იხდი და და იქიდან სიხიდან დარეკა რაღაც ვიღაცები შეერინენ იქაურები ვინც ქალაში ცხოვრობდნენ და იქ კაცები ჩემს გამოსაყვანად ორი ადამიანი მოვიდა მაგრამ მე არ გამოვყევი უკვე არავის არ ვენდობოდი ისთვის მითხეს მამაშენიო ეს გითხრა სახელი გვარი მაგრამ არავის არ ვენდობოდი მე უკვე და მე თაურების რეაქცია მაინტერესებს და მანამდე აი თვითონ შენ უშუალოდ აკვირდებოდი ამათ არმიის გადაადგილებას რუსული არმიის გადაადგილებას რითი იკვებებოდნენ აი მე თაური ეხლა უკვე რასაც უყურებდი მე უკვე დავიწყე ჩემით უკვე გადავედი ქუჩებს და უყურებდი ამათ რო ჩაიარეს ბემპებზე და თქვათ რა ვიცი რა პაროდა იყო რა კვიცები რა და ცხენის კვიცი თავგადაჭრილი რა უსკაგლაზები რა სულფალებიანები იყვნენ უმრავლესობა რა ვიცი პოს იმ ღამეზე მეცვალებულებთან ეს გრეობდნენ და იქ იყვნენ იქ იგიდგნენ იქ არავის არ უშედნენ იქ ჩვენი ბიჭები მოფენილი იყო და პებოდი და ასე მეოთხე დღეს თუ უკვე თუ როდის იყო ეს არ მახსოვს ბიჭები რო გამოასვენეს ხედავდი რა ილია მეორეს დელეგაცია რო შემოვიდა რა წინ რუსი მიყვებოდა უკან რუსი და შუაში იყო ავტობუსები და მე ერთი პერიოდი გზაში გადავედი და ნუ ჩემები რო ნახე რა მეთქი ამათ მაინც გამიყვანენ მეთქი ესენი აქიდან და რა წინ ესენი იყვნენ და ვერ მოახერხე ვერ ჩემნიშნეს ჩემი ძახილი თორე მე მისინი გამომიყვანე პირველად რო გამოიყვანეს ბიჭები 4-5 მიცვალებული თუ 3 იყო გადაბალგაზე რამე არა მანქანა ხედავდი ხო და ვერ გამომყევი მაგად და მან ვიყავი ჩარჩენილი 20 დღე 20 დღე კი არა 20 რიცხვამდე 20 აგვისტამდე მაშინ თუ გახსოვს შენ მატიას იოში იყო ჩამოსული ევროკომისარი მაგას მოგიყვები როგორ და რა მოხდა 20 აგვისტო იყო ეს მეუბნება ნუკრიო უჩაო შენო გიშოვეო ეს მოვიდნენო ავტობუსები დაადისო ქვილებს არიგებანო საპატრიარქოს დახმარების ხალხი არისო და ნუ ამათ დაველაპარაკეო და ესენი გაგიყვანენო შენ რა და ნუ იმ ოჯახმა რა 30 ლარი მომსაგს და ეს თუ გზაში შეხვდები რუსებს არაკი უყვარს და ნუ მიაწოდეო რაღაცა ესე და ამოვიდნენო რაღაცა და ეგ დაკერეო ამ პოჩში ეს არაკი და ქლიავი გამომატანეს ამ სახლიდან და ეს ფული ჩავჯექი ამ ავტობუსში მოვდივართ რა და უცებ ხედავ ერთი პოსტი აქ საველე აბანო გაუხსნიათ ეს ატკრეტი და შეშველი ეს დედაატირებულები ამ პოსტთან ეს თავგადაჭრილი ცხენი იხარშებოდა უკვე ამ ხელაქვაბით და რა ვიცი აქ აგვაჩერეს რა ვინ ხართო ნუ ასე მან უპასუხა ქვილი რო შემოვიტანები ხალხი ვართ და ერთი პოსტი გავიარეთ მეორეს მოხდი მეორე პოსტიც ესენი იყვნენ და არ დამთავრდა რა პოსტი მე თქვი როდის დამთავრდა მესამე პოსტიც ესენი ამათი საზიზღარი თვალების ყურება არ მინდოდა რა ძმები დამეხუცი და ამათი შეხედვა ძალიან ისეთი იყო ჩემთვის ვერაფერს რო ვერ აკეთებდა გამოვიდა მეოთხე პოზი ერთი და ჩეტვერა ბილი რა 4 იყავით და ეს მეხუთე ვინ არისო ჩემზე უნებია და ნუ ჩვენთან ერთად რა გეხმარებოდა იქო რა ქვილის იმაში ადგილობრივი არისო და ნუ ხარაშო რა ეს რა არისო რომ ბიჭირავს და რაღია მეთქი და მე ვაწოდე ამან ამომართვა ხარული და ჩავიდა რა და ამოვიშენქე რა დამთავრდა ეს პოსტები და მიმიყვანეს გაროჩე ეკლესიასთან მამაო
გვარს სახელს გავიხსენებ. მამაო მიხაილი იყო ასეთი რა, ამან მაკურთხა მე ხელი ამადო რას გადარჩენილი ხარო და განეცადა მაგრამ იმ გასმედა. კაროში თუ დამელოდებიო საღამოსო თბილისამდე გაგიყვანო მე შენ ავტობუსით ხახი გამყავსო რა აქიდანო და გაგიყვანო რა არისო პრობლემა რა. და მოხარე პოსტები არის კიდე მეთქი და რა ვიზა თავდება ერთ ხუთ ადგილას არისო კიდეო რა. მე კარგი მეთქი მაშინ კიდე თუ გეჩქარებაო ჩვენი დელეგაცია არისო მოსული წერეთელი ესენ ქარიანო ვარძელაშვილთან გუბერნატორი იყო მაშინ ვარძელაშვილი იყო გახსოვს მან გადამიყვანეთ მეთქი მაშინ და ნახე ჩვენი მანქანები და ეს გაეროს ვენის მანქანები და ესენი რა ეს იოშის დელეგაცია ყოფილა თურმე და ზემოთ ყოფილა გუბერნატორთან და ამიყვანეს გუბერნატორთან და სანამ შევდივარ ხედავ გამოდიან წერეთელი კიდევ იყო პეტრე ცისკარიშვილი მანდ მახსოვს და შეხვდნენ ესენი კარებთან და გუბერნატორს უკვე ასნობეს რომ ასეთი ასეთი ოფიცერი ჩარჩენილი დაჭრილის რომ ეს კაცი არის და გასაყვანია თბილისში და ამან უცებ მითხრა გაიყვანა თუ ამან და პეტრე მოთხრა იმას რა ქვია შენ ჩაისუთო თქვენ დელეგაციის მანქანებში და გაიყვანეთ ესო პასპორტი აქვს კითხულობს წერეთელი და რისი პასპორტი უნდა მქონდეს ოფიცერ კარს აქვს არ ჩარჩენი და გამიყვანეთ წაში ხალხი არის რა მომას გადაპირდა აბერ მამაღლა რომ გამიყვანე მე რა პასპორტი ხო ოფიცერი ვარ გუგუჩი ეს უხს რა აქ მოხდი კაროჩიო გზაშიო გაგვაჩერესო და ჩეშნებაო და ისინიო და ნუ ყველა ერთად დაგვაწვინესო აქეთ ოფისასო და ნუ შემოწმებას რომ ხედავ რა რაღაცას მეუბნება და გაგიჟდა ეს ისკარიშვილი მე მაგას ვერ დაუკარგა მაგ ადამიანს ჩასვითო იმ პირველ მანქანაში და მე მიყვანეს და ესკორტის პირველ მანქანა რომელიც იყო იქ ჩამშვეს რა. და გამოვედით აქეთ არ დამთავრდა ეს პოსტები ბოლოს და იმ ღამეს მომიყვანა ამ ძღოლმა ჯაყოსეძე მეძახიანო მითხრა რავი ასე გამასნო თავი და მეუბნება ეხლა გზაში სამი პოსტი შეხვდებაო კიდე მაგრამ მე მეტყვიო რომ შენ დელეგაციიდან ხარ უნდა მეუთხარი ბიჭო რა დელეგაციაა ბორუსია დორტმუნდის მე გამაცვია და 42 ფეხსაცმელია აქ იმ კაცს 63 გონდა ფეხი და 40 ფეხსაცმელი გონია სახლში და კაცი მოვიდივარ როგორ იცი ხო ხვდებით რა რა დღეში ვარ რა არ უთხრამეთ კი გემაი ზის და ნუ ამათ მაგაითხეს ბიჭო სურათების გადაღება რა ამას დანგრეული შენობების ამიცვალებ რა იოშის მოყავდა იოშს აჩვენებენ ესენი ყველაფერს აქ რა გაღიზიონენ ესენი კაროჩე და ჩამოვიდნენ ჩეშნების ჯამადაევიცი რო ეჭერა ეს ბემბეები წინ დაგვიდგენ არუჟია ბოიო და კაროჩე დიდი და პატარა გადმოყარეს მანქანიდან რა და ხედა უკვე რა დღეში არის ხალხი აქ ესენი და უყურებ ამათ ზოგს დაუსალვალის დაუსვლდა რა ესეთი სიტუაცია და უკვე გადატენილი აქ და არ გუშვებენ არსა და მოდი ზოგი ჩვენი მანქანა და მეთქი ვინა ვიჩე მანქანას რა უნდა აქ და ჩატოვებული მანქანა პრადო იყო არ ვიცი ჯიპი რა ქართული ისინი ჩვენი ისა ხო ვიცანი ამოვიდა ვიღაც გენერალი რა ვიცი და მივიდა ამ იოშთან რა და დაელაპარაკეს რაღაცა და რუსი იჯდა რუსი ხო და მწვანეზე გემლოთო და ნუ ასე დალოცით გამოგვიშვა ამ გასმა შეშმა გაიგე ნუ ყველა წამოვედით აქეთ ნუ იმ ღამეს იმ დღეს მე სახში მივედი ეგრევე მეტალურთან დავრეკე ანტონ ხუთათელაძესთან ექიმი და ის მოვიდნენ და პირდაპირ სამამყოფოში წამიყვანეს მე უკვე ჩემი მას მე უკვე არ შემეძლო რა არც მეტყველების ის ქონდა რა რა ვიცი წნევა 50-50-ზე მქონდა კაც უკვე და გავითიშე რა სამამყოფოში გავიღვიძე და მეორე დღეს თუ მესამე დღეს მინახულა ბრიგადის მეთაურმა, რომელსაც მე დაველაპარაკე მიშველი მეთქი რა. თვალე რო დადებო მარჯვი მითხეს ამ კაცს და მეუბნება შენო დამირეკეო, მე პტიროდიო რა. მე უთხარი რა თმინდა ბიჭო, ეხა შენი ტირილი გამეცინა უცებ. არავშავს მეთქი, ამანდი მეთქი, ყველაფერი კარგად ამ მეთქი და არ შემიჩნევი ამას გას ამის წენა და არც არაფერი და მე თქვი ამათ ყველას მივხედავ გავიზროზე მეთქი რა უკვე. ეთქობა თვითონ მარცხნივ დადებო ხო? ხო და სერბილის ხო და მანდ რა მე ბერიძემაც მომაკითხა ასეთი იყო პოლკოვნიკი თუ გახსოვ შენ სათვალებიანი ბერიძე ლაშა აა სააკაშვილის მარჯვენა ხელი როგორ არ ვიცი კოაბიტაციის ناقოფი ხო და მაგი ჩემი ასეულის მეთაურიც იყო სხვათაშორის შეიძლება ახლა ჩემზე თქვა შვიდჯერ გარისხული კურსანტი სადაც ლაპარაკო ვიტყვიან ესენი მე აკადემიაში მქონდა გარისხვაზე პრობლემები სამჯერ გამრიცხეს და რა ვიცი ყველას კურსზე ვიყავი თითქმის და ესენი ყველა ვისი შემწვარ მოხარშული ვინ იყო და უბრალოდ
ესენი რაც აკადემიაში იყვნენ ის დარჩენ ოფიცრება დომის მერეც რა იქაც რა დათხოვნებზე ხალხს იმის გამო არ უშედნენ სასტავები იყო ასეთი თუ კალბას კვერს არ მოიტანდა ჯარისკაცი არ მოუტანდა ამიტომ 9 კაცი იყო გაიბიჭი ვითომ და 200 კაცი ჯოგი ვითომ ამათ ვალში რა ესენი გახდნენ მე ოფიცრები და რაც მანდიყვნენ კურსანტობაში ის ეთყობოდა დომშიც ბატონოვიჩე დავამატებ სამწუხაროდ მაგენი მარტო ოფიცრები კი არ გახდნენ მაგენი სამხედრო პოლიტიკის მართვაშიც მოვიდნენ და უფრო ვარესიც იქ ის მაგათ გამო აკადემიდან ემიტომ გამრიცხეს რომ მაგათ გამო სულ მაგათთან მქონდა ხებიშები და მაგათ გამო მიწევდა სახლში წასვლა არ მომდიოდი რა გაროში მე თქვი ამათ როგორ ვარ ამათ რა უნდა მისცე რა უნდა ვაჭამო გასა მე შევჭამ ამას თქვენი გაგდება შეერაღებული ძალებიდან მოდი ამ ეტაპზე გადავიდეთ და მე შემდეგ ვისაუბროთ ჩაჩიბაიას თემამა ინტერესებს თვითონ დღევანდელი გენერალური შტაბის უბრალოდ მე როგორც ვიცი ძალიან საინტერესო ინციდენტი ჰქონდა და შემდეგ მე გავაკეთებ პატარა ანალიზს ამ ჩაჩიბაიასთან და რა შეიძლება ჩემ გაგდებას მე ჩემ გაგდებას რა შეიძლება რა შეიძლება ჩემ გაგდებას მაგათმა დააგვიანეს მე ერთხი 3-4 წელი ვიყავი მის მერე 2008 ჯარებითში მაგრამ ამათ როგორც ესე ახლა ამათ მეტაურობას მე უკვე როგორც მეტაური ვერ აღვიქვავდი რა მაგალითად ლიპარტელიანი იყო ერთი პერიოდი ჩემთან და ამათ უკვე ამასგან ვიგრძენი უკვე რაღაცა ნიტოდ მეცევა გამიგე ხედავ რა უკვე ყველას აცნაურებს ყველას მენდლები რა ვიცი ყველა ქაკუცა ჩამოიგიდა ამათმა რა ქნე საქაკუცოაზე არა ვარ მაგრამ ხო ხედავ რა გძნობ მეტაურისგან ცივი ურთიერთობა მოდის და მე ვუთხარი გადავალ მეთქი რა სხვა ნაწილში მეთქი მე აქ ვერ მსახურებ მეთქი და კაროჩე წავედი კალანდაძესთან მეოთხე ბრიგადაში რა ამ გიგისთან მივედი რა სამანდატო კომისია ჩაატარეს მან უნდა დამნიშნულიყავი რა მე რა შამათავა იყო ერთ-ერთი ოფიცერი საავტომობილოს მეტაური იყო საშტაბის ერთ-ერთი ბატალიონის ის რომელიც დაიჭირეს და სამკეული და მან დაგნიშნავო ჩემთანო საავტომობილოშიო მაგრამ მეგობრობდი ერთად ვიყავით ჩვენს მაგაცები ვიყავით კურსანტებიდან ერთად და მაგრამ მომიყვა მაშინ მეუბნებოდა ეს კაროჩე მეცო ისეთი რაღაცა შევამჩნიო ჩვენებსო რა უფროსობასო რა გიგიზე და მაგაზი კალანდაძე და მაგაზი რომ ესენიცო კაროჩე ძმაკაცი იყო ჩემი და არც ნაომალია და ასე ასე მე სნაიპერმა დამადო რა და ჩემი გამოვიძახო სატანკო ტანკი რომ იქ ვიქნებოდიო ჩარჩენილი და მაგრამ ამას რა დაემართა იცი ეს მოხდა უკვე ზემოთ ახლა იასთან და იმაში და თანამდებობრივი აღმავლობა ჩემ ძმაკაც რა და ეს გამიხდა გვერდზე რა ხედავ ეს გამიხდა გვერდზე და მე ვუთხარი ბიჭო მე ეს დანიშნეს მე ბრიგადის მეთაურად მეოთხე ბრიგადის ეს შამათავა და სინ მეფეთა სინდრომმა შეიძლება ხო და ჩემი მაგაზობა ზემოთ და მე ვუთხარი ბიჭო ვიწებეთ მე ამას არ შევარჩენ მეთქი ამას და მე იყო მე ხე არც მივეცი მე ინტერვიუ რა აი ინტერვიუს 4 წუთი გაუშვეს მარტო მაგათმა და ეს დისკი სად არის დღესაც არ ვიცი მაგრამ ეგ არის 4 საათიანი 2 საათიანი მასალა რა ან საუბრო ბუცება ახალზე რა რაც იყო და როგორი იყო რა არ გაუშვიათ ბევრი ნამ და ну ახლა დავაპირე აღდგენა მე თქვი დაბრუნდები მე და რატო დაგიშეს მიზეზი რა იყო მიზეზი რა იყო და ბოლოს შერაგებული ძალებიდან მე მანდ რაც მოხდა გეტყვი ახლა მოვიდა ახალი მეტაური რა ასეთი კიკაბიძე რა გაგიგიათ ალბათ პოლკოვნიკია დღეს საფრანგეთშია მე მგონი თავშესაფარი მოითხოვა ვიცოდი სად იქნებოდა სად შემეძლო მაგის წაჭერა მაგრამ არ ვიკადრე მაინც არ მივედი მან და რაღაც თავის ცოდვები ეყოფა მე რა უნდა მექნა. იქ საფრანგეთში ხო ვიყავი მე ვიცოდი სად იყო. აი ერთად მოხდით პოლიტიკურ თავშესაფარში. ხო, ხო, და მაგას მიცეს. დედის ირონია მაგას მიცეს რა, ეს რა ქვია, სიმსიმე კორონია, არ ვიცი და ეს მოიყვანეს და ამასაც ახლა მივედი და აუხსენი სიტუაცია. აგ რა სიტუაცია ამ ბრიგადაში, ვინ არიან ესენი, კაროჩე და თავი თავიანზე მე ვუთხარი, მე ვუთ აწეო რა, ზემოთ და შენ პირდა თანამდებობას იქნებიო კარგად და ცოტა მაცალეო რა. მე ვიცნობდი ადრეს მაგას დიდი ხანის ურთიერთობა მქონდა და კაი მასალე და ვხედავ ამას ესენი აცნაურებს ვიღაც ვიღაცებს რომელიც ვაფშე ჩარში მსახურის ღირსი კი და ფორმის ღირსი არ არიან რო ვიცვა სირცხვილია მაგათ ფორმა ვაცვია და ამა დაცნაურებს და ჩემთან რა გამოაგზავნა ასეულის მეტაური და გეძახესო და რა უნდა მეთქი და შენო კაროჩე ომამდეო ერთი მევახშე იყო მანდ კალი გოგო რა პატარა გოგო იყო
მახშობაზე წეოდა ეს 20 არის კაცების კარტების და ლომბარდება და მოძრავი ლომბარდი ხო? თან მუშაობდა ხო ჯაში? ხო, ხო. ხო და ბაღდავაძე იყო ასეთი. და ამის რაღაცა გამიჭირდა მაშინ ხო ის ყველას არ გველხინს ახლა და რაღაცა და მიმოჟდენი ვიყავი და ამეტოვებინა კარტა და ეს რაღო ისე და მეთქი ეს ამის პროცენტის თავი ვისაა ახლა ამი პროცენტებს მთხოვს ეს თურმე ეს კი გაბიზის ახლობელი ყოფილა მეგობარი და კიგაბიძე კიგაბიძის მეტაურს ხო და კიგაბიძეს შევყავარ წაკაძე იყო ერთი штаბის უფროსი თუ გახსოვთ მაგას ეს ესრებოდა ამ საუბარს და შევყავარ დამათან და მეუბნება ბიჭო სასრაფოთა დაუფრუნეო ის ფულიო იმასა თავისი პროცენტები თუ რა და მე ვთქარი შენ ბრიგადის მეტაური ხარ თუ მე პროცენტები მეთქი ჩემი ძმაც ხარ რას მეუბნები მეთქი რა და დავიდა შეხლა შემოხვა და მე რა დაუთმობდი ხარ კიგაბიძესთან ხარ მეტაური იყო მაგრამ თავარია ადამიანი იყო თორე მეტაურობა რა უკაცრავად ბატონოვიჩა აქ ერთ ჩართვას გავაკეთებ ახლა თქვენ შეიძლება გიჭირთ ამაზე საუბარი მაგრამ რა ჯარებიდან მაშინო შენ გააგდე თუ სასრაფოთ აქედანო და დაურეკა კალანდაძეს პირდაპირ და იმან კიდე ცოცხალი არისო ისო და გააგდეთო აქედანო ეს მაშორეთო რა დაურეკა ახლედიანთან ახლა თქვენ ზონდერიო თქვით მე მაგაზე პირველად მესმის მაგას ვიცნობდი მე ეს დავახასიათებ ასე მაგ ადამიანს მაგა წლებია ვიცნობ 19 წლის იყო ფორმაცია, პარტიზანულ მოქმედებას ეწეოდა, ეს არის წარჩედან არის მე მგონი. ძირითადად ბევრი მოწინააღმდეგეა განადგურებული და მაგას ვხედი მეომრა და მე ხა პირველად მესმის და მიყვარს. ფაქტია ხა. აცამა კაცი იყო მე. დაწერილია პროკურატურაში. აცამეს და დასჯიან და ამდენი ხანი რატო დასაჯენ თუ ასე იყო რა ასა მე არ მესმის. სხვათა შორის აი ტელევიზიაში მიტოვზი ვარ ხო და ამკას დაურეკე. უკაცრავად არავის არ უნდა დაეკარგოს. ამკას დაურეკე. უკაცრავად თუ ჩაერთი წუთით ბოდიშვილი. კი კი. არქანი არის ესეთი პიროვნება, რომელმაც პროკურატურაში მისცა მას ჩვენება, დაწერილი აქვს თუ მეგის კარდავასთან ერთად როგორც ჩემდა, ერთია რომ ვინმე სვაწლი აქვს, მეორეა ადამიანური დამოკიდებულებები და სახელმწიფო. ერთ-ერთი ღამეა ჯერ კიკაბიძე არისო მოსული, მეტაური ჩამოდის, ბრიგადის მეტაურის თანაშემწევა, ეს მის თანაშემწევა ბრიგადის მორიგის და მეტაური მეუბნება გამაღვიძეო რა, დაუსვენებო და გამაღვიძეო, ჩაჩიბაია უნდა მოვიდესო, გამიგე და ეშტაბის უბრალოდ დანიშნეს მაგერ ერთი პერიოდი ომის მერე რა. კი, სააკაშვილმა დანიშნა. ხო და მაგას რომ მოვიდა, მსმენ არ გამაცემინა პირდაპირ თავისუფლად მითხრა და ნუ ჩამოვარ თუ ხელი მე კაი ურთიერთობა მქონდა მაგასთან და მაგ ადგილზე რაც შევიზები მოუყევი რა, ბევრი რა. მე აქ არ გავჩერდები მეთქი ამ ზალადგმირებთან და სადმე გადამიყვანე მეთქი თუ ზმახარ რა, თორე მაგ რაღაცა მოხდება მეთქი რა. მეშენიაო შენო სადაც ნარადიღავი მე მოგივლიო რა მე რო და გადაგიყვანო რა და გაწინაურებო სადმე წაგიყვანო და ნუ ეს დავიჯერე ეს ყველაფერი მაგრამ ნუ არ მოხდა ჩემი გადაყვანა სანამ კიგაბიზესთან ეს შეხება არ მოხდა ახლედიანი მოვაყოლე თემას ახლედიანმა დარეკა მე დავრეკე ახლედიანთან და კობა მეთქი მიშველი მე ვახშები და მერიენ და ამა დედაც ვადრე წამიყვანე მეთქი აქიდან სადმე რა გარუჩე რა თუ შეძლებ უკაცრულად დამიდგები მეთქი და ურთიერთობა მქონდა კარგი და ეხლა მე პირველს დავალაპარაკებიო და დაგირეკავ აწუჩი და აწუჩი დამირეკა, ნუ გარო შენი ამ დღეებშიო რა. შენი ბძანება გაკეთებაო და დაინიშნებიო ბძანიში სასწავლო ცენტრში. და დამნიშნეს მანდ რა. მანდ მოხთავდგირიძე იყო მეთაური ნორმალურად. დამნიშნეს მანდ ჯერ საავტომობილოს მეთაურად და მე ვიღავი კვანძის უფროსი ბოლოს ოჯარებიდან გამომიშვეს. და მოვიდა მანდ ერთი პერიოდი ორი წელი იმსახურე მანდ კონტრაქტამდე მქონდა რა 6 თვე დარჩენილი მე უნდა მიმეღო ბინა და რაღაცა ხო ხდები ამ დღეს იმსახური ხო უნდა მიმეღო ეს ყველაფერი 6 თვე და მოიყვანე შველიძე ერთ-ერთი რომანა შველიძეა ჩემი კურსელი იყო ერთი პიროვნება ნუ ამ პიროვნებაზე რავი როგორ დავახასიათო არც მინდა არც მეღერს მაგაზე საუბარი ну короче ეს დაინიშნეს მეთაურად რა ერთი პერიოდი ახლა აი ამ რო განაახლა კადრები რა რა წია ესენი და ეს მეთაურად დაინიშნეს ზანის ხო და ამასთანაც კონდა მე ურთიერთობა ჩემი და ამასაც წინა დღეს ну ერთი სამი თვის სახურის მერე ერთ დღეს მოხდი დავემგზავრე მანქანით გამიჩერა რა ხო და ამას მოუყევი ბევრი რამ თავის ხონელებზე ვინ ვინ არის ეს გოფოძეზე იმაზე ომის პერიოდი რა ხო არის ეს სადღაც სხვაგან ყოფილა მაგ დროს და არიცოდა და ესენი არიან მეთქი ეს ხალხი ხა რასაც აკვები ეს მოუყევი ამას რა
ერთი კვირის მე ვიგზენი ამასგან ზეწოლები, შენ ჩემთან არ მოდიხარ, აქ მე არ მეუბნები რა ხდება ნაწილში, რატო არ მაგებინებ და ჩემთან რატომ გიტყდება ამის ხმა, ვინ აშავებს და ანები მომიდანეო რა მეუბნება აქ მაბოზებს აშკარად რა ბოდიში საზოგადოებასთან და მეუთხარ რა უნდა მოგიტანო მეთქი შემეში რა თუ ზმახარ მეთქი და ერთ დღეს რა სახში წავედი და ოთახში რა მაშინ ახალი შემოსული იყო ბძანება სიგარეტის მოძევაზე კაბინეტებში და იმაში და რა ვიცი როგორ მოხდა არ ვიცი წინა დღეებში განგაში იყო და ბევრს ეძინა ჩემ ოთახში და ვერდი 5-6 კაცი და გაზარმული იყო გამოცხადებული და სადღაც სიგარეტის ბეჭოგი უნახია რა და ამის გულისის გააკეთა განგაში რა წანისი მოაწყო გამომიზახე შობულებიდან და მომდივარ ამასთან შევდივარ და მეუბნება ამ ოფიცრები მოუწყვია აქ იმაში და ქვია და ამ ოფიცრის გამო თქვენ 4 დღე არ წახვალთო სახში და ჯილები ხართო და ბავშვს კურსანტულს აწვება იმ ძველ დროს სერჟანტულს რა ვიცი რა და უზარ ვერ გაიზარდა და ამას და აქ უკვე აქ არ გაზრდილი ოფიცრებისგან და ერთი წამოგეგი წამომეკი და შენს გულის სახში მე მივდივარო და ხელის დარტყმამზე წავიდა ეს იურისტი იყო ერთი და იურისტი. ხო, იურისტი რა. და ხელი დავარტყეთ ერთმანეს და დამიბარა იმ დღეს ორივე დაგვიბარეს და ესო არსა დარტყვათო სერცხული არისო, კაროჩე რომ მოხდაო და თქვენ შერიგდით და შეგვარი გამშველიძე მითხომ რა, ჩვენ. Ну, მეორე დღეს თუ მესამე დღეს რაღაცაზე ტელეფონი არ ქონდა ჩაბარებული და პრიმიტიულ შენიშნაზე დამსდევს, ეხა ბევრს და აქვს ტელეფონი არაბარებდნენ ეხა ბევრი, მაგრამ მაინც და მაინც მე დამსდევს რა, ხედავ და ტელეფონი საუბრობ და დამიჭირა ამ ტელეფონზე და всё ხელფასის დაკვითვაო და ნუ მიცხადებს აქ და კაროჩე საყვედურს და შე მალე აქიდან წახვალო მოიტანე ისაო და ხედავ რა და მე ვთქვი ბიჭო რა მოგივიდა ასე უცებ რა და ან და თავის ხონელებს ეს რომ ვესაუბრეს ყველაფერი ალბათ ზემოთ უთხრაი ვიღაცას და ეს ამას რაღაც ბიცის ბევრი და რა თქმინდა ეს მოიშორეთ აქიდან უკ მიიღო ალბათ მითითება არ ვიცი აბა ერთ დღეში შემეცვალა კაცი რა და ბოლო რა შენ სერჟანტი ხარ თუ პოლკოვნიკი მეთქი რა ბოლო კაბინეტში სამხედრო პოლიციას გამოიძახა და ხელი დავარტყი რა ამ მეტაურს ეგრე წოდებულს და ამან როგორ დამარტყაო ხელიო და კაროჩეო ბოლობო გამოიძახა პოლიციელები ვარდოსანიძე იყო ერთი ჩემი კურსელი უნგიაზე ისე ჩემი მეგობრები მოვიდნენ და როგორ დაგიჭირეთ ამ იმას როგორ წამოგიდეო ამას და რა გიყო და დარეკილიაქო ეხა ყველგანო და всё რა გაგდებენო ჯარებიდან უ გადაძლავ კალანდაძემ გააგდეთო ყურისო დიქიდო და всё ვერაფერს ვერ შველითო ვერაფერს და აი მაშინ მოიტანეო მოთხოვნა ას დაიკერავით მოთხოვნა მოიტანეო და ადღეშიო მოთხოვნა მექნებაო და წადიო რა არაფერს ვისარმაკო და ვის და უნდა წასულიყავი გასა გესტაპოს უბრუსივის დარეკილიაქ და ყველა მის მე ვითარულთან მივედი, ყველა მითხრა მე არა, მე ვერ მიგიღე, მე ვერ მიიღებ და ყველა რა გამიდგა გვერდზე და ჩემი ძმაკაცი შანათავა რომელიცა რა ისიც მეუბნება რაღაცა იმას რა, მე დამირეკე, ერთ საათში დამირეკე, всё მიხედავ და იმედებს მაძლევს დღეები მიდის რა და ერთ დღეს უკვე ტელეფონზე ამასაც მიუტრიალე ყველაფერი მან და შენი და შენი სასტავის მეკი და გამოვცხადე და მითხრეს დაწერეო რა პატაკი და წადიო ჯარებიდან რომ არ გინდაო მსახური და მე დავწერე რომ არ მინდა მსახური და წამოვედი ჯარებიდან და იქ გესრებოდა დაშნიანი მოადგილე იყო მაგისი მაგან გამომიძახა მე მიდან და მაგან მითხრა კაროჩე ამას ეხა თუ არ დაწერო რა ვიცი შველიძე ანაკლიაში არის ეხა მენესთან ახალაიას კონდა მან დოქროსაცმიში შეკრებები ამათ კრებავდა და იქ მედიოდა ის გასორტვა ვიღაცები და იქ დამიბარეს სხვათა შორის ანაკლიის უნდა მე მსოლიყავ დოქროსაცმიში ხო მაგრამ ანუ იმას სახლედიანმა მიშველა მაშინაც არ წახვიდო მე მეტყვიო ყველაფერსო და კაროჩე რა ბოლო გამიშვეს ჯარებიდან რა მოვიდა 2012 წელი ნანატრი და დაიწყო ამ ჩვენმა ქართულმა ოცნებამ მაგ იმედი ამადი რომ გახშირავენ ამ ძალადგმირებს სიმართლე არ დაეკარგება არავის ამ ლოზუნგით მოდიოდნენ დიდი ბიდერიდან დაწყებული ყველა ეს ამ ლოზუნგით არის ხო და მე თქვი სიმართლეს როგორ დამიკარგა მე სინამდვილეში არაფერს ვიგონებ ყველაფერს ფაქტები და არგუმენტებით ვსაუბრობ რაც თქვი ყველა სიტყვაზე ვარ პასუხისგებელი და გამიმეორებ რომ ნებისმიერ ადგილას თუ დაინტერესდებიან მომიყვანონ ისინი და ყველა დამიყენონ პირზე მზად ვარ პირდაპირ უთხრა სათქმელი რაც იყო ა არა მგონია გადათქმანი მიდომ რომ ეს ისეთი გადათქმა იქნება რა ვიცი დაიბნევიან ისედაც შეეტყობათ რომ ტყუს ლაბარაკობენ და
ჩვენი ოპერატორი თანამშრომლები კიდე მიიღებენ შესაბამის გადაწყვეტილებას. ალბათ, რა ვიცი, ღვთისმსახურებით, ამისი მედი მაქვს. აი ეს მოხდა. ზო აღდგენა დავაპირე ჩაჩიბაიასზე, ჩაჩიბაიასთან მოადგილეა კიმის კაპანაძესი, კაპანაძე გენშტაბის უფროსად მოვიდა, მაშინ გაზეთ ვერსიაზე დაიწერა ჩემი ინტერვიუ, მეცხრე არმაც გაუშვა და დამიბარეს რა, გაროჩე ისო დაწერეო. ისა, იმის სახელზეო, კაპანაძეს სახელზეო განცხადება, კაპანაძეს და მიიღებთო ჯარებში. რა მან გამოუშვა ბრძანება მინისტრი რომ იყო პირველი, ვინ იყო ოსნელამო დანიშნა, ალასანია. ალასანია. ალასანია, პრობლემა არ არისო. მის მოადგილესაც შეხვდი გეგეჭკორს, ყველაფერი რაც ახლა აქ მოვყვები, ყველაფერი ველაპარაკე, ყველაფერი ეს კურზე იყო, მოადგილე რომ იყო, მაშინ ხო ხდებოდა, ქვემოთ თვითონ ის გააკეთეს ოფისი რომ. ო, საჩვენებელი. შეხვედროდა, შევდივარ ახლა კომისიაზე და ხედავ, ვინც მეჯარებიდან გამაგდო კომისიის წევრები ზიან აქ და ილაპარაკე ახლა აქ სიმართლე რა. ნუ ამათაც ბევრი არაფერი, ნუ დავაი ჰოსპიტალში გავუშვითო კომისიაზე და ნუ ერთი კაცი იყო სამოქალაქო პირი, მაგის სახელი არ ვიცი, ერთი ჯონი ტატუნაშვილი ესწრებოდა მან და ის დანარჩენი ის ზალადგმირები, ვინც იქ ომში ვიცოდი და თვარე რომ მარჯვენა ხო და აქ რა უნდა მელაპარაკა ამათვის და ბოლო-ბოლო გადაწყდა ჩემი მიღება და გამიშვეს კომისიაზე ბატონებო სამანდიმაშე ჰოსპიტალში ტატუნაშვილია ასეთი დღეს მანდ მუშაობს. დღესაც არის მე მგონი კომისიის თავმჯდომარე ამ დაბრაკვები და ისინი რომ მიყავს. Ну, ვისაც ესე ვალება. მანამდე მე ავედი ჰოსპიტალის უფროსთან და დავაყენე რა საქმის კურზი ჰოსპიტალის უფროსის მოადგილე იყო, რომ მე ცეხებატიტით ვიყავი ჯარებში და ამაზე პრობლემა რო არ შეგნებოდა. წინასთან დავალაპარაკე ამ მას ტატუნაშვილსაც, შენი მიღებული ვარ მეთქი 2007-ში ცეხებატიტით და ეხლა ამაზე პრობლემა არ უნდა შემექნას მეთქი მე და კაი ანალიზები ამიღეს, ყველაფერი ჩოვლებნი წავიდა და ეს გეკეთები მეუნებიან რომ არ სადარჩანო შენ ცეხებატიტი სად ქონდაო რა, თვითონ ამას აქვს თურმე ფუნქცია თავისით იკონსერვებს დულს თავს რა, ხო ხდები რა ამ ცეხებატიტს და აქტიური თუ არ არის, ნუ გადამდები არ არის და რაღაცა მე ოჯახი მყავს და ფიქრობდი ამაზე ხო არა მეთქი არაფერი გადამდები არ ყოფილა და არ ჩანსო რა ესენი მეუნებიან და შევედი დაგუნაშვიდა ცეხებადიდი არ ჩანს მეთქი მეუნები ხო და არა მეთქი არ მქონია მეთქი და ძალიან კარგად გაგზნობ მეთქი თავს და როგორ არა გახო კაცო მე მაჩვენეო ეს ყველაფერი გაადა შეადარა იმ ძველ იმას და ხელახლა გამოვიდა ცოტა ხნის შემდეგ და ნუ გაროჩე ბრაგი დამერტყა იმაზე რა დამბრაკა რა ამ კაცმა რა ცეხებადიდი გაქო და კანონი არ ითვალისწინებსო რა ამბროს სანამ ამ ბეჭეს და არ ამბროს კაპანაძის მოადგილეს რომან ჯოხაძესაც ჰქონდა ცეხებატიტი ისე რომ იცოდეს, მაგრამ იმისთვის კანონი ეტყობა სხვანაირად იყო და ამისთვის სხვანაირად იყო. არა, ბევრ დღესაც სერიოზულ პიროვნებებს ვინც არიან აქ ისეთები მეგულება. სამედიცინო წესდებაში ითვალისწინებს ეს შეულებელი. ხო და იცი რა ითვალისწინებს, მე უმნიშვნელო შეზღუდვებით ვიყავი დანიშნული და შეეძლოთ ისე უმნიშვნელო შეზღუდვები დავინიშნოთ, ხო და აი ეს არ გააკეთ ამ გასმა და მე იმ მივხვდი რომ ბეჭედ მაგ დაარტყამ და იმ ღამის მე არ მინახია ის რომ დაარტყა ბრაკი, მაგრამ მე ერთ კვირაში პასუხი მოგივაო, მაგრამ ეხა უკვე ჩალიჩო ერთ კვირაში რომ რაღაცა მივაღწევ და ამ დროსა რო ხვდები სესიაშვილს რა. და სესიაშვილს ველაპარაკები, ირაკლის სესიაშვილს ველაპარაკები, შერატონ მერიოთ შეხვდით ერთმანეთს ერთ-ერთზე ველაპარაკეს ფაქტები ამ შინდიზე, ყველაფერზე, რასაც ეხლა აქ ველაპარაკე თქვენთან ბატონებო, აი ეს ვესაუბრე პირდაპირ უშრობის საბჭოს, რას ქვიაო ეს როგორ გიქნესო, მე მოხედავო შენო და არ არისო პრობლემაო და აი ჩემ თვალწინ დარეკა ვიღასასთან, არ ვიცი მინისტრის მოადგილესთან და ეს კაციო ასეთიო და ამ ცეხებატიძე ვინ კურირებსო იმასო და ლადოს დაურეკეო უთხრეს თორმე და აუ ლადოსთან დაურეკაო და უცე მეკვდი ჩაჩიბაიას ვლადიმერს ეძახიან მოფერებით ლადოს ლადუნას რა ისინია სასტავი ჩაჩის ხო ზოგი ლადოს ეძახი ზოგი ჩაჩის და ცოტა ხნის შემდეგ ეს სესიაშვილი მეუბნება რა ისაო რა შენო ცეხებადიდის გულისისო ნუ არის ვალესინებსო კანონიო და ეხლა ბოდიშიო და მე რაღაცას იქით მოвахერხებო რა კიდე რა და გამისტუმრა რა აქიდან ლადო რო დაელაპარაკა რა ჩემ თვალწინ ელაპარაკა ეხლა მივედი ლადოსთან პირდაპირ გენშტაბში და შეხვდი ზემოთ მაწერინებენ რაღაცას და
მომიძებნე შტატი თორმე რა, გაროჩე ძაღლების მომლელად რა, დრესიროვიჩიკის, მაგრამ სპონჩი უნდა მომხედველიყავი კინოლოგებში ზემოთ რა, ნიშნავდნენ მას სამოქალაქოში და ძნა მე გასამხედროებთო რა. და მე უთხარი მამის დედას ვადირე მეთქი, პირდაპირ მომრი მამის მეთქი, შტატი ვერ ნახეთ მეთქი, რა არის მეთქი ესე ხოლმე. კი, ოჯახის გულისის მან წავიდოდი, არ იყო პრობლემა იმ ძაღლის მომლაც რა, მთავარი იყო ჩემ შულს რაღაცა მომეტანა, მაგრამ უთხარი მაინც დავძინე რა ზემოთ რა, ეს რა არის მეთქი რა და შენო ჩაჩიბაია მეერიძე მეუნება ესის თქვა ამ ძაღლების მომლელადაც არ მივიღებო ამასო, პროსტო უბრალოდ რა ვქნაო ეხლავ და შენო მიხედეო ამ საქმესო რა. ამ ჩარეულიყო ჩემს აღდგენაში მაკარაძე, ერთ-ერთი არის ეს ამერიკაში თავის და ეს იყო ჩარეული რა ჩემ აღდგენაზე, ეს ხალხი მე მეუბნებოდა შენ გვერდში ვარ ყველაფერი, კი შენ ეს ილაპარაკე მახას მაკარაძეზე ხო არა, მეცხრე არის შენ ილაპარაკეო, ეს არ უნდა გეთქვა ოფიცერ კაცო, მაგრამ გარჩევ რა ჩვენ შენ გვერდში ვართ და აქ და ეს მაკარაძე თქვა ხო ცნობისთვის ეს მაკარაძეს არა იმან მითხრა რა ქვია ბერიძე ლაშა ბერიძე მაჩკები პოლიტიკური განცხადებები გამოგივიდა და შენისთანა პოლიტიკოსი არა ვარო მეო და გაროჩი ცოტა ისე მიმიღო და ოთახიდან გავდიოდი ისე შეხვდა ჩაჩიბაია გამარჯობა მივესალმე და ოთახი კარი გაგებული იყო და ეს კაჭარავა და ეს შველიძე ვისთანაც მეგონდა ისინი კაჭარავა კაჭარავა შავა ასეთი იყო სა ტანკები რო დატოვა იქ რუსებს რო დაუძო ხო მეც გამიგია მაგაზე დავიგე მაგრამ ფაქტები დავიცი მაგრამ გავიგე რომ ასე დატოვაო და ეს ხავს ოთახში და მე ვინც გამისვა შველიძე მაგიზმა და რა ველაპარაკო ახლა ამათ ჩაჩიბაიას ხო ვერ გავ ვიცი რომ ამათაც ეტყვის და აზრი არ არის და აში მითხრა ლადომ გაროჩო შენო მოხედავს მე დავავალეო ბერიძეს და იმას მაგარაძესო და დაგნიშნავენო სადმეო და წადიო და ეს ლოლაშვილი არისო ვიღაცა მეტაური იმაში სანჟინოში ის მეტაური ნახევ და მიგიღებს ზაღლების სტატი აქვს რაღაცა და მე გამში მივედი ლოლაშვილთან და მე უთხარი სხვა სტატი არ აგაკ მეთქი ვიცნობდი და არა მაქს და აბა გარმინდა მე თვითონ იმუშავონ მეთქი და წამოვედი რა იქიდან წამოვედი იქიდან და გავიდა ერთი თვე, ორი თვე და რამეჭირდა ოჯახში ბავში მყავდა, ფილტრების ანთება ჰქონდა და აციებული, სერიოზული და მეთქი მივალ რა მათთან, ან ჩაჩიბაიასთან მივალ, ან ვისთანაც გავალ კავშირი და ეკნე მიშველონ მეთქი, რაღაც დამეხმარონ მეთქი, ჯარში არღებულობენ, არღებულობენ და ეკნებ ადამიანური ფაქტორი იქნებ რაღაცა გაეღვიძოთ. რაღაცა დავაბარე გემოდან დაურეკე მიმღებიდან ადიუნტანს თვითონაც SMS-ი მიწერე ტექსტური მომწერა კიო გამოუშვებო დაელოდეო და ჩამოდის ადიუნტანი ახალში მაგავეს ფულს რა და მოვდივარ გზაში გახარებული ვარ ახლა მე რაღაცა მგონია რა ნორმალური ერთი ან ასელარია რაღაცა წამლებისთვის ფუტების ანთება ამდენი უნდა ყველამიცის დღეს და 5 ლარიანი მიჭირავს ხელში რა ან ხოთი ტყვია ამისთვის დასაჭირებელი მისთვის შუბში ჩემი ხელიდან მარა მე არ მაქვს ამიძალათ რომ ეს უნდა გავუკეთო ასეთ კაცს მე არ დიდი მადლობა ბატონო უჩა მე ასეთი ყავ დღეს გენერალური შტაბის უფროსად ბატონებო არა ეს კიდე რაც თქვით არაფერია იმასთან შედარებით რაც ახლა ვიტყვი ის რომ კაცი მეგობრად არ გამოდგება მეომრად არ გამოდგება და მე ვახშეა მე ოპერატორს თხო ანახოს იუსტიციის სახლიდან ამობეჭილი დოკუმენტი სადაც გენერალური შტაბის უფროსის ვლადიმერ ჩაჩიბაიას თანა ჰიპოთეკარობა არის დამოწმებული. გარდა ამისა, ვლადიმერ ჩაჩიბაია მიხეილ სააკაშვილმა ჯერ კიდევ საომარი მოქმედებები დასრულებული არისო, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ მაღალჩინოსანთან ერთად დააჯილდოვა მიწისნაკვეთით კოჯორ ტაბახმელას ტერიტორიაზე. ბატონო ვლადიმერ, 2502 კვადრატული მეტრი რაღის ახლა კოჯორ ტაბახმელას ტერიტორიაზე. იმაზე საუბარი ზედმეტია, რომ თქვენი მდივნის ქალბატონის შვილები, ორი შვილი, მათ შორის დები კაროლები დაასაქმეთ თავდაცვის სამინისტროში ზუსტად იმ თანამდებობებზე და იმ საშტატო ერთეულებზე, როგორც თქვენ ეს პროფესიონალები, ნაუმარი ბიჭები, კონტუზირებული, განადგურებული ადამიანები გამოყარეთ. თქვენ არც მეგობრად ვარ ხართ, არც მეომრად ვარ ხართ, არც ჯარისკაცი ხართ, კარგი თქვენ უბრალოდ მოხდით გენშტაბის უფროსის თანამდებობაზე იმიტომ რომ პოლიტიკურ სიმპათიებს და ფავორიტიზმს იმსახურებდით. ამ საახალწლოდ ამის თქმა რა თქმა უნდა მიჭირს, მაგრამ ვალდებული ვარ. მე ჩემი ქვეყნის დროშაზე ფიცი მაქვს მიცემული და დღეს თუ ხელში იარაღი არ მიკავია და განსხვავებით ამ ადამიანისგან ხუთ ტყვიას ვერ გესვით, როგორც ის, მე ვალდებული ვარ ეს სიმართლის სიტყვები ვისროლო.
და ეს თქვენმა სკელმა შუბრმა ეს ყველაფერი აიტანოს, ხოლო საზოგადოებამ განსაჯოს ვის, როგორ და რანაირად. გმადლობთ ყურადღებისათვის.